ცხოვრება ჰაივეია და უნდა იცოდე რომელ ზოლზე მიდიხარ. აქ ახლა ღმერთი არ იცოდე. შენ დაიღუპები. ამიტომ ჩვენ შევისწავლოთ რაც მოცემულია და რა თქმა უნდა გაგვიადვილდება ცხოვრება ამ დამპალ ცხოვრებაში რომელსაც სიხარული არ მოაქვს და 100%-ით იმიტომ რომ სიბერი ახლავს ამას თავისებური მერე სიკვდილი ახლავს ამას და არავის არ უნდა დაბერება და არავის არ უნდა სიკვდილი და მithumetes სანამ დავბერდები დაავადებებიც მოდის დაბადებიდან დაიბადება თუ არა ადამიანი პირველი დღეს ცივდება აფსიცხი აქვს ორი თვისა სამი თვისა დაკანკალებს დედამისი მამამისი წელიწადში 7 ჯერ ცივდება მოზარდი რო იზრდება ცოტა მაგრდება მისი ორგანიზმი ნაკლებია ის მაგრამ მაინც არ არსებობს ადამიანი ერთხელ მაინც გრიპი არ შეხვდეს საწაწოში არ ჩავარდეს სიცხეები წამლები აი ცოდვა რა არის ჩვენ ცხოვრება ეს არის ტანჯვა ტანჯვა და ტანჯვა ავირიდოთ თვითმკვლელობით ეგეც სისულელია და ათეიზმი აქ ვერაფერს ვერ ვერაფერში ვერ გვეხმარება ჩვენ ათეიზმი. არაფერს არ მაძლევს ათეისტური წარმოდგენებს რომ სამყარო შეიქმნა რაღაცა აფეთქების თეორიით, მატერია მარადიული იყო, მე რაღაცა უსახო ფორმა არის, მე რაღაც მატერიის განვითარება მილიარდი წლები, 4 მილიარდი წლის მერე ადამიანი წარმოიშვა. ტანჯვა რო არის ცხოვრება ეს სპეციალურად თელეფილოსოფიური სოფხედელური წარმოდგენების შექმნა ერთმა პიროვნებამ რომელსაც ბუდა გაუტამაქვიოდა მას. დაინახა მას ლიდერმა კაცმა რო ცხოვრება ტანჯვა და ტანჯვის გაგაქცევის საშუალებების დასახავით მან მან ისაც მიხვდა რომ ტანჯვა გამოწეულია სურვილების დაუკმაყოფილებელი და თეორიას მიაგნო მოდი სურვილები მოკლავ და ახლა ადამიანმა სურვილები როგორ უნდა მოკლას კაცო სურვილი გვაქვს ჩვენ და ჩვეულებრივი მოვლენა არის ამხრივ უფრო ოპტიმიストური და უფრო სწორი შეხედულება ქრისტიანულ მსოფლმხედველობას აქვს ვიდრე თქვათ ბუდას ბუდა უკავშირდება მოძღვრება ბუდა გაუტამას ისტორიულ პიროვნებას რომელიც ნამდვილად იყო ქრისტიანულ მოძღვრება უკავშირდება იესო ქრისტეს რომელიც არამარტო ადამიანი არამედ ღმერთი იყო ამიტომ ღმერთი ჭეშმარიტია და ჭეშმარიტება იმის ჭეშმარიტება ყველა დროისთვის მისაღები და ჭეშმარიტი არის გამიგეთ ჩვენ მივხვდეთ საბოლოო ჯამში რომ აქ არავაშენოთ თქვათ აი ნავსაყუდელი ეს არ არის ჩვენ რასაც აკეთებდნენ მარქსისტები კომუნისტები სოციალისტები რომ აი აქ არის 64 აქ უნდა ვაშენოთ ეს ჩვენ და ყალწარმოდგენას გვაგზავნა ნუ თავის დროზე კარხანს გვატყუებდა ჩვენ მარქსიზმი ხო კომუნიზმის შენებით ისე გაერთო საზოგადოება რომ ყველას ჯეროდა ესა და სად არის კომუნიზმი დაანგრეს ხუხულასავი და მე ხომ კომუნისტურ ეპოქაში დავიბადე მე რომელიც ვარ წარმომადგენელი სადაც დავიბადე ეს იყო კომუნისტური თაობა და მე მის რაღაც ვატარებ წარმოდგენებს ვატარებ იმას არა დაბოღმილი კაცი არა დაბოღმილი კომუნისტობაზე რომელმაც მე წინ არ გამიცოდა ვაღიარებ იმ ცხოვრებას იყავი მადლიერი ვარ ყველაფრით რაღაც მაგრამ ის ჭეშმარიტი არისო მე არ მაკმაყოფილებ და ის ცხოვრება და არასდროს დისიდენტი არ ყოფილვარ ქუჩებში გამოვიდე დროშები ვაფრიალო და ავამხოთ კომუნისტობა რა რა ამხო კომუნისტობას სხვა იმას მოიტან ხო საშინელებას რაც ხდება დღეს არა მე ეს არ მაწყობდა ეს ის ჩამოაგდე ერთი გამეფთი შენ და მე ესე არ უყურებდი რომ ერთი კაცი ჩამოაგდო და სხვა ავირჩიოთ მე ვიცოდი რომ ეს ბოროტება საიდანღაც იღებს სათავეს და სწორედ ამ შემეცნება ეს არის გავიგოთ რამ მდგომარეობაში ვართ გამოსავალი დავსახოთ ადამიანს არ შეუძლია ეს ნუ მარქსისტული ფილოსოფიასაც ვეზიარე მე მაინტერესებდა ასეთი მიიღება თეორიისა თუ ეს ჭეშმარიტია რა თუ არ უნდა დარჩე მაგრამ ვერ დამაკმაყოფილა მარტივი მიზეზით. ხა მკვდარი მატერია მე ვერაფერს ვერ მასწავლის. ახლა თქვენ ხვა დაგელაპარაკებათ. მე ახლა უცებ ქვის სახით გელაპარაკებოთ. მე ახლა მითავარ საინტერესო თქვენ წინ ვარ პიროვნება. აი ლაპარაკობ ნიტონაციები მაქვს, სითფო მაქვს, გაბრაზება, თან სიყვარული, თან მე თუ დაავუწევ რეგის, დაუწევ მე თუ დაგატყი გაბრაზებული ხარ, მოგეფერები. ნახეთ საინტერესო ვარ, მაგრამ მატერია მარქსისტები გვეუბნებიან რომ ჩვენ ვარ მატერიის, ესე იგი ჩემი დედა და мама ყოფილა მატერია. რომელსაც არც სიყვაული აქვს, არც სამართლე უნდა განვითარდა, განვითარდა ერთი ფორმიდან მეორეში, მესამე, მესამე, მეოთხე, ვიარე, ვიარე და ბოლოს მაიმუნი ახლო წინაპარი და მე ადამიანი მოვედი. მე არაფერს ეს არ მაძლევს ხოლმე. წავიდე ზოოპარკში და მაიმუნს ხელი ჩამოვართვა, რომ შენ ჩემი ბაბუა ხარ? ეგ ხო ტყუილი არის ეგა ხო? როგორ შეიძლება ღმერთი იყოს მატერიაში? ღმერთი ამის გარეშეა. როცა ბიბლიის პირველივე ფურცლებზე ჩვენ ვკითხულობთ იმას, რომ თავდაპირველად ღმერთმა ცადამი დედამიწა შექმნა. დააკვირდი თავდაპირველად. თავდაპირველად ნიშნავს იმას, რომ ეს რასაც ჩვენ უყურებთ მატერიას არ იყო. იყო ღმერთი. და ამ მატერიას ქმნის ღმერთი. როგორ შეიძლება სკამი რო გააკეთო შენ იყოს სკამში? დურგალი შეიძლება იყოს სკამში? და აი რო შეიტანე შენი სული და ნუ არიან ადამიანები ეს უკვე ფსიქოლოგიის საკითხია რომ სკამი ისე გააკეთა თავის სული გადაიტანა თუ სკამს მე გაუფუჭებ მოვა და მომკლავს რატომ კლავს იმიტომ რომ იდენტიფიცირება მოახდინა მატერიაში ეს მე სწორია რა მაგაღელვა ესე იგი დურგალი გამოუკიდებელი არის თავის ნაკეთობისგან მან შექმნა მაგიდა სკამი ავეჯი ლამაზია
და აკონტროლებს. რაფერ ახარ შენ შკაფში? ღმერთმა შექმნა შკაფის ადგილზე სამყარო. როგორ შეიძლება ეს მატერიაში იყოს? მატერიაზე აღმატებულია და დგას. ამიტომ პან ვთქვათ აი ესეთი თეიზმი მიუღებელი არის ეს ათეიზმი და მიმდან მოდის საბერძნეთის კულტურიდან და ბერძნული ფილოსოფიას სწავლობს ამას პანთეიზმს თეიზმს სხვადასხვა ვაჟებს შეიძლება პანთეისტი იყო აბიღოთ ესეთი რა მარტივი მე მიმართავ შედარებებს და მე ფიქრობ გამიგებს მე თქვენ შედარებებს რატო ვახტენ რომ ეს აბსტრაქტული ცნებები თუ არ გავათვალსაჩინოთ ვერ გავიგებთ ხომ ადამიანს ხო შემოქმედია ხო რაღაც შეგიქმნია შენ ელემენტარული რატო შექმენი შენ თავში მომწიფთე ეგა რატო შექმენის კან ქსიამონებს ხომ? რატო ქმნის მხატვარი ნაწარმოებს? ახარებს მას. შემოქმედების ناقოფი ხო ყველაღს გააჩერ რაღაცა სწავლობ, რაღაცა დახატე თუ შემოქმედი ხარ, რაღაცა სიმღერა და ხო გახარებს ეს შენ? ეგ ძალიან რთული საკითხი არის. ხო და მასი კი არ ახარ შენ. შენ მაგის გარეშე და შეგეძლო. შენ შეგეძლო. გამიგეთ, შენ თავში რაც არის, ის არ გამოიტანო გარეთ და არ მოახდინო მისი თქვა პროექცირება. პროექცირა არის გრამატიკული ან ფილოსოფიური ტერმინი ხო, ესე იგი, ხდება ამის თქვა ობიექტივიზაცია. დააკვირდით, სუბიექტი არის რაც არის ქვემოთ, ქვემდებარე. ობიექტი არის ზემდებარე. შენ რო ხატავ, ხდება ამის ობიექტივიზაცია. ნახე, გადმოაგდე რაც თავში გაქვს შენ. ეხლა ის მის კითხვა, რატო გადახატე ეგა? რაგან იჭებ შენ? მკითხოთ მხატვარს, წერალს და ის ავკრიფოთ ეს ცნობები და დაუბრუნდეთ ახლა ღმერთს. სამყარო, სანამ გაჩნდებოდა ხილული სამყარო, ღმერთ შეეძლო თუ არ ამის გარეშე ყოფნა? რა თქმა უნდა შეეძლო. ღმერთს ესე იგი მხოლოდ იმიტომ თუ შექმნა სამყარო, რომ მას ჭირდებოდა ეს, მაშინ ეს უკვე იწება გარიჰა. აღარ გამოდის სრულყოფილი არსება. ესე იგი, სამყარო მდე იყო ღმერთი. ჩვენ არ ვიცით როგორია ეს. არავის არ უნახავს. ჩვენ მინიშნებებს შეიძლება ვიცოდეთ მასე. რატო ქონდეს სამყაროს ღმერთი? აი ეს არის კითხვა და კითხვა თეოლოგიაში. ეხლა დავიყვანოთ ეს კითხვას. შენ როგორ ფიქრობ? რომ არ გაჩენილიყავი, უფრო კაი იქნებოდა თუ რო გაჩდი? ღმერთმა გააჩინა სიმბოლო სამყარო და ყველაფერი. რატო გააჩინა ღმერთმა? ჭირდება, სამყარო ჭირდება? არა. თუ ჭირდება ღმერთს რაიმე, ის თვითკმარი არსება არ არის და არასრულყოფილია. ესე იგი, აი აქ არის ამოცანა. მას იმ სიხარულში, რომელშიდაც ეგიყო, უნდა დაყოფილიყავით მოზიარენი ჩვენ. და მართლაც ახლა ამ დედამიწაზე ყველაზე აღმატებული ხო მე და თქვენა ვართ ადამიანის სახით. მე მიხარია რომ უყურებ ამ სამყაროს მზეს თვარეს და მადლიერი ვარ რომ ღმერთმა დამასწრო აი ამ სიხარულს. დაამასწრო და გამაჩინა რომ მასთან კონტაქტი გავმართო. მას შეეძლო უჩემოთყოფნა, მაგრამ მე არ შემეძლო უმისოთყოფნა. ამიტომ გააჩინა რა სამყარო, მაშინ კანონები შემოიტანა. შევასრულეთ ეს კანონები? დავარღვიეთ რა კანონები? ეხლა ჩვენ ვართ აი ამ აწმყოდან ვაკრიტიკებ ღმერთს. აწმყო ხო არ შეუსრულე? აწმყო კი არ გააჩინა მან. მან წარსულში ასეთი არ გააჩინა სამყარო. სამყარო დამახინჯდა. ჩვენი არასწორი ურთიერთობით ღმერთთან და ღმერთს ვარ ეუთხარით ჩვენ. ადამმა და ევამ ღმერთს განუდგა. დღესაც ჩვენ როცა საქალაქო წესებს ვარღვევთ, კონსტიტუციას არღვევ, რო დაგიჭერენ, შენ ახარ დამნაშავე ხო? და არ დაარღვიო წესები და არ არის პრობლემა. ეს წესები ხო ჩვენი ცხოვრების წორი იმისა ორიენტაციისათვის არის. თქვა კონსტიტუცია, კანონები. შენ ყველა კანონს ექვემდებარები ქალაქში. შენ ახარ მოქალაქე. მოქალაქე ნიშნავს იმას, საგზაო წესებს იცავ და არღვევ ტყავს გაგაძრობენ. რატომ? იმიტომ რომ დაარღვევა ნიშნავს შენს საერთოდ ამოგდებას იმ წესრიგიდან და ეს კანონები ხო ღმერთმა დააწესა. ამიტომ თეოლოგები ყოველთვის ამას იძახდნენ, რატო გაგვაჩინა, აი ვაჟებშევილას აქვს, აი თუ გამაჩინე, აი რატო მოვედი, თქვა ადამიანს ვიმართ, რატო არ მოვედი, ამას რო იძახი ეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ვაჟა ვერ ამაღლდა იმ დონეზე, ის პოეტია, მას ესეთი ნიჭი აქვს, მას აქვს მარტო მის წინ არსებული სამყაროს ხატვის ნიჭი. მას არ მიეცა, თქვა, ისეთი დონის გამოცხადება, როგორც მოსეს ჰქონდა, როგორც აბრაამს ჰქონდა. მისი მის ტრაგედიაც ეგ არის და ტრაგიკულად დაამთავრა. მან აღწერა სატანური სამყარო ძალიან კარგად და ამის ნიჭი ჰქონდა მას, მაგრამ გამოსავალი ვერ დაგვიხსახა. მან ვერ გაიგო სიკვდილი რა არის, სიცოცხლე რა არის. ტანჯვაში დალია სული და ვერ იწონებდა იმ ცხოვრებას, რომელიც მის წინ არსებულიყო და ვერც ათეიზმში გავიდა და ბოლო-ბოლო დაიმედა თავიმით, რომ ღმერთი ყველგან არის და რაკიღა ყველგან არის. ადამიანობა ეს ბოროტებაა და მოდი ან წვიმათ მომიყვანს მე, ან ჩიტათ რო გარდავიგე ფოთლათ მოვალ. ეგ არის ტყუილი. ჩვენ ვართ თვითშეგნებული. აი ერთი სიამონება ადამიანის ეს არის ჩელავეკ სამასაზნაევში. შეგნებული პიროვნება. ჩვენ შეგნებული ვართ, ცხოველი არა. ცხოველი გვიჯერებს.
აი ძაღლი გყავთ თქვენ დააკვირდით. აღამატებული იცი რატო ხართ თქვენ? ის გეკვენდებარება თქვენ. რა დონეზე დაგეკვენდებარება თქვენ იმდენად ბედნიერია ეგ. გამოა შენი კონტროლიდან გაუბედურდება. კალა ქუჩაში ტყავი გაძვრება. გეკვენდებარება რა შენ როგორც უმაღლეს არსებას, შენ მას ისეთნაირ წესებს თავაზობ რომ ის საუკეთესოა მისთვის. შენ გახარებს ეს, რომ გიჯერებს, გიყვარს უფრო მეტად. და ისეც ბედნიერია. გამოა თუ არა შენი სტრუქტურიდან შენ გაბრაზებული ხარ. ისეც უბედურია. რაღაც ამდაგვარი მოვიდა ადამიანს ღმერთთან ურთიერთობაში. ასე რომ სამყარო ღმერთმა გააჩინა იმიტომ, რომ ეს მისი ნებაა. რატო უთხრათ ახლა ღმერთს, რატო გააჩინე, რატო გამაჩინე, თუ გამაჩინე კიდენ არჩინე. ეს და ეს და დანაშაული არის, ეს მკრეხელობაა. ჩვენ გავარკვიოთ რა არის სიცოცხლე და არ აქვს უფლება ღმერთს აღმატებულს გააჩინოს, ვინც უნდა, როგორც უნდა, როგორც უნდა იყოს. სიცოცხლე კარგი რამეა. ღმერთი არის მარად არსებული. თავის თავში გამოვლენილი უკვდავი და მადლობა მას რომ გაგვაჩინა ჩვენ თავში მოვიაზრებოდით და მოხდა პროექცირება მე მაგალითად არ ვიცი თქვენი მაგრამ მე არარაობას არ გაჩენას გაჩენა მირჩევნია ყოფიერება მირჩევნია არა ყოფიერებას და მადლობა ღმერთს რა თქმა უნდა დამახინჯებულ ყოფიერებაში აღმოჩნდი მაგრამ ეს ღმერთი კი არ არის დამნაშავე მე ვარ დამნაშავე მე არ დაუჯერე მას დამიჯერებინა ასე დღეში არ ვიქნებოდი. აღარ დამჭირდებოდა გამომწყიდველის მოლოდინი. Ну, ცოდვადაცემის შედეგად დაკვირდა ხო ღმერთი რომ ქრისტე მოვა და გამოისყიდის ამას ძე. და ეს იმდენად რთული საკითხებია რომ ემპირიული გონებით ამას ვერ ამოხსნი. ბიბლია რწმენას ეყრდნობა, რწმენას ღმერთის არსებობის შესახებ. ღმერთმა სამყარო 7 დღეში გააჩინა სიტყვით არაფრისაგან. აი არაფრის თუ რაღაცისგან ქმნის ღმერთის სამყაროს. მაშინ რაღაცა წინ უსწრებდა ღმერთს და ესეც აბსურდი არის. ბიბლიაში პირდაპირ წერია ებრაულ ენაზე. არაფელი ესე ბერეშიტი. დასაწყისში ღმერთმა სიტყვით შექმნა სამყარო. საქმე რაშია? ღმერთმა დააკვირდი რა ზუსტი არის ფსიქოლოგიურად, ლოგიკურად, ყველანაირად. ჯერ სანამ ადამიანი გაჩნდებოდა, ადამიანი ჩნდება მე-6 დღეს, ადგილი უნდა მომზადდეს. იმ ადგილი, სადაც ადამიანი ღმერთმა განაწესა როგორც მეფე და ხელმწიფე. უფალი იყო ყველაფერი ამის ეს დაიერყა. ესე იგი პირველი ჩდება ცა დედამიწა, უხილავი ხილული. შემდეგ განთავსდება ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ამ სცენარები ვთქვი, მეოთხე დღეს მზე და აქ ბევრს კითხვა მოძის ასეთი. როგორ რომ მეოთხე დღეს მზის გარეშე სინათლე არ არის, ისა რაღაცა გეშლებათ. ყოველი შემძლე ღმერთს მზის გარეშე არ შეუძლია რომ ასაზდოს ვინმე. სინათლე მზის გარეშე არის? აი ღმერთს არ შეუძლია მაგალითად შემდგომ ახალცაზე და ახალ დედამიწაზე მზე აღარ იქნება, აღარ ზღვა. იქ ღმერთი განათებს. მზე წყარო არის სინათლისა და არასინათლე. სინათლე რომ იყოს ვთქვათ მზე, მაშინ მთვარეზეც უნდა იყოს სინათლე. მთვარეზე რომ ახალთ სინათლე არის? აცილდები ვთქვათ იმაზე, რომ ბნელა კოსმოსში. მზე რომ დაარტყავს რაღაცას, აი ეს რა არის ის სინათლე რომ ინთება რაღაცნაირად. აი სულ სხვა არის დედამიწა ამხრივ. პლანეტა დედამიწა ნათელია, მაგრამ სხვა პლანეტები არ არის ნათელი. სხვა პლანეტებზე მზე რომ განათებს ერთ ადგილს ანათებს. აი მთვარეზე ამიტომ არის სულ აი ესე ბუღი და მეორე მეორე იმაზე სულ ყინვა და ესეთი ის ხომ? ხო იცით ეგ თქვენ? ასე რომ სინათლე იმ თავითო ღმერთი იყო. მე ამას ჩვენთვის აკეთებს მზეს, მთვარეს, თავისი ფუნქცია აქვს, მცენარეებს და მე უფრო მეტი, წვიმ არისო. ძალიან დიდხანს წარმოამდე წვიმ არ ყოფილა. არ შეუძლია ღმერთს ხვანაირად სიტყვით თუ სამყარო გააჩინა. სიტყვით არ შეუძლია ესე გასაზდოს. უდაბნოში რო ხეტიალობს თუ იცით თქვენ ბიბლია 40 წელი 2 მილიონი ნახევარი კაცი. იქ საჭმელი ხო არა აქვთ? რაც ვივა იქიდან მანანა. აი რა ნაყოფი იყო ისეთი რომ არც ფეხი უსიბდებოდა ხალხსა კუნთმაგარი ხალხი იყო. დღეს ყველაფერს ჭამ ჩვენ და ყველაზე უსუსურია ადამიანი. ასე რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია. იმ თავითო ღვერთი არის ყოვლის შემძლე. ყოვლის შემძლე ნიშნავს იმისა რომ აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია მას მატერიალური დახმარების გარეშე. ასე რომ მზის გარეშეც განათებს ღმერთი სამყაროს და აპოკალიფსი გარი. მზე აღარ იქნება. აღარც მთვარე და აღარც ვარსკვლავები. თუ რაღაც სატანა იქნება, აღარც სიკვდილი. და ესეთი სამყარო ღმერთმა რო გააჩინა, მას თავისი კანონებიც დაუდო და რომ არ შემოსულიყო ცოდვა და სიკვდილი, ვინ იცის რა კარგ მდგომარეობაში ვიქნებოდით ჩვენ? ასე რომ ჩვენმა წინაპარმა და ჩვენმა თანეთ ადამა და ევამ ღმერთს უღალატეთ, გადაუდექით და დაიბრიცა რა სამყარო ამ დაბრაცილი სამყაროს გამოსყიდვას მოანდომა ღმერთმა თელი თავისი დანარჩენი ისტორია რაც ბიბლიაში აღწერილი და იესოს დამსახურება ეს არის. იესოს დამსახურება არის აღადგენილი კავშირი ცოდადაცემული ადამიანისა ღმერთთან და შემდგომ ამისა დედამიწას ელოდება დაწვა. ხო იცით ეგ თქვენ? აღარც მზე იქნება, აღარც მთვარე იქნება. სხვათაშორის ფიზიკოსებიც მაგას იძახიან და ჰერაკლიტე გაიხსენეთ ძველი ბერძენი ფილოსოფოსი. როგორ მიხვდა ის რომ მზე ჩაქრება? ეს ნაღდია. მუდამ იქნება გონიათ ეგა? ეს წყაროა სინათლისა და მე ეს მზე რა არის?
აი პლაზმა ეს რაღაცა გავარვარებული რაღაცა ეს ფანტასტიკა ეს როგორ შეიქმნა მე არ ვიცი ევოლუციის თეორიით შეიძლება მზე ისე შეიქმნეს ისეთი მანძილით დაშორდეს დედამიწამ იმას რომ რომ არა აი ესეთ მდგომარეობაში რომელიც ახლა არის ან ახლო ან შორს ახლოს დაგწვავდა შორს კიდე გავიყინებოდით ეს შემთხვევით არის ესე განაწილებული ასე რომ აფეთქების თეორია ეს არის ადამიანის ნაყოფი და უნდა ადამიანს ესე სატანა არის და ოღონდ ღმერთთან არ მიხვიდე და ყველაფერს დაგაწერინებს კაცო რა პრობლემა ეგ ფატაშორის დოსტოევსკის ამაზე ძალიან კარგი იუმორისტული სურათია გადახატული, როდესაც ანალოგიურ ადგილს გერასიმეს კითხვას უსმებს, იცით ალბათ, თეოდორეს უკანონოშვილი, სმერძიაკოვი. აი, მეოთხე დღეს მზეო რა, გაუქანა იმან და მუშტი ხეთქა რა. ასეთ სულელური კითხვა რატო გადახალა? ახლა მუშტი კითხვი დაატყა, იმიტომ რომ მას ცოდნა არ ქონდა გერასიმეს, მას რწმენა ქონდა. და ეს შეურაცხყოფა დაიქმა ასეთი თითქოს გამოიჭირა რა არის ეს არის როგორ მეოთხე დღეს მზე დამთვარე ეს რაღაცა მანამდე სიბნელე იყო არა მეგობრებო ღმერთი სინათლია არ წერია არსად ახალ აღთქმაში მე ვარ ნათელი მე ვარ კარები მე ვარ პური მე ვარ წყალი სინათლია იგი სინათლე არ შეხვდა პავლე ეს როგორ თვალების თვალის მომჭრელი რაღაცა განათდა გამიგე და აი მას არ შეუძლია რომ მზის გარეში განათო სამყარო მაშინ ღმერთი არ ყოფილა ესე ღმერთს არაფერი არ შეუძლია და იმტომ ჭირდება მთვარე ვარსკვლავები და ადამიანი შავად ყოფილა ჩვენი საქმე ღმერთს არავინ და არაფერი არ ჭირდება აი ჩვენ კი გვინდა მე მინდა სიცოცხლე გამაჩინა არსება ვარ და მონაწილე ვარ აი ღმერთთან ყოფნისა აი ესეთი რამე გააკეთა ღმერთმა შემოვატა ესე იგი 9 10 11 იყო გასავლელი მე 9 10 10 თავი ძალიან საინტერესო ზოგადის რო გავაკეთოთ მიმოხილვა და მე წავიკითხოთ მე 9 თავი მოკლედ ეს არის უკვე წარღვნის შემდეგი თავები არის მე 9 თავი უკვე იწყება აქ ნოეს ისტორია თავისი ოჯახის თავისი პირადი ცხოვრებისა ცოდვის ნოე მანამდე ესე იგი რაც არ ხვდება ჩვენ ბიბლიაში აი ამ თავში ხვდები და გებულობთ ეს არის უკვე პირველი შეხვედრა თქვა თა ისეთ მოვლენასთან როგორც არის დათრობა, ლოთობა და მანამდე არ არის თელე აი წარღვნამდელ პერიოდში ცნობილი ეტყობ ეს არისო რაღაცა ღვინოს ესე გამოყენება ყოველ შემთხვევაში ბიბლია ამაზე დუმს და მეცნიერებს სხვადასხვა აზრი აქვს თავს რომ მაშინ სხვა პირობები იყო ეს კლიმატური და ყურძენს არ ქონდა ის თვისებები რომ დაეწყო თქვა დუღილიო აი სხვადასხვა მეცნიერული იმას გეუბნებით მოკლედ და ნოე მე ვეღარ გაითვალისწინა და უკვე სხვა კლიმატური პირობებში აღმოჩენილმა რომ ჭამა ეს ყურძენი კი ღვინო კი არ დაუწურია ნოეს ყურძნის ჭამის შედეგად ბევრი რა დამთვრალა ესა გამიგე ესე გეუბნებიან ამას თუმცა დეტალურად არ არის გადმოცემული რა და როგორ არის ამას არა აქვს თავი დანიშნულება ამ იმაში აქ არის თავი რომ წარღვნის შედეგად თითქოს და ახალი ცხოვრება იწყება და იწყებს ამას ერთი ოჯახი, ისე ვაწყდებით ჩვენ ეს მდგომარეობას ნოირო ჩავარდა. ჯერ ერთი ეს ცოდვა თითულება ხო ესე გაილეშოს კაცი და გაიტრიტოს და რა იყო მიზეზე ამისი არავინ არ იცის ხო? ყველაფერს თავისი мотиваცია გააჩნია ლოთობასაც და ყველაფერს. Ну ამ თავში ჩვენ ამას გებულობთ, ესე იგი შვილების დამოკიდებულებას ნოესთან, განსაკუთრებით ერთი შვილი როგორ მასხათი გდებს მამას, ორი შვილი კი ამას სხვანაირად აღიქვამს და გამოფხიზლებული ნოემერე როგორ ექცევა ამ შვილებს ამ თავში ამაგზეგებულოთ მე 10 თავში უკვე არის გენეალოგია სამივე შვილისა სემის ქამის და იაფეტისა და უცნაური ეს არის და უფრო სწორია თქვა კანონზომიერი ღმერთი როგორ უყურებს ამას რომ პირველად მოწოდებული არის დაწუნებული შტო პირველად აი და რომ ჯერ გვაცნობს იაფეტის 14 შთამომავალს სახელებით ხო შემდეგ გვაცნობს ქამის შთამომავალს 30-ს 26-ი შთამომავალია სემიტი, ბოლოს სემიტი და აი ამას ჩამონათვალში აკეთებს ღმერთი და მე სცენიდან გაყავს. ისე აქაი თუ შევხვდებით მე და ძირითადად უკვე კონცენტრირებული არის აი სემიტური ტომის წარმომადგენლებზე და უკვე ხაზი მიდის და მიდის უკვე თანდათან შემოდის მე 11 თავში უკვე აი წინაპრები აბრაამისა და აქცენტი უკვე სიმძიმის ცენტრი ამაზეა გადმოტანილი მთლიანად თხრობის ეპიცენტრი უკვე შემობრუნებული არის და წყალგამყოფი არის ერთგვარი მე 11 თავი. Ну, აქ ცნობილია მე 10 მე 11 თავში ბაბილონის გოდოლი. უცნაურია წარღვნის შედეგად კაცობრიობა მჭკუა ვერ ისწავლა. და ნახეთ შეცდომა ნოესი აღთქმადადებულია ნოესთან აკვეგებულობთ ამ თავში შემდეგ ბაბილონის გოდოლი ეს კიდე ერთ-ერთი კიდე მოვლენა ამ 4 მოვლენასთან ერთად აი რაც აღწერილია პირველ 11 თავში ესე იგი სამყაროს შექმნა დაცემა წარღვნა ბაბილონის გოდოლი აი მე 11 თავში უკვე ბაბილონის გოდოლს ვეცნობთ ჩვენ რამგანაპირობა ბაბილონის შენება აი ეს გამრავლდა ხალხი შეიკრიბნენ ერთად ერთი ენა აქვთ და მეტად საინტერესო თავები არის ეს. ეს არის როგორც გითხარით გასაღები, რომ თანდათან ვიწროდება ეს და მე-11 თავი შვა ივიდან მუხლიდან ჩვენ უკვე
უკვე ვეცნობით, აი რაც მთავარია და აქედან ხაზგასმით უკვე ჩვენ კონცენტრირებული ვართ ერთ პიროვნებაზე, მის გენეზზე, მის შთამომავლობაზე და ბიბლია უკვე ამას გაყვება მთელი ისტორიის მანძილზე ვიდრე ქრისტემდე. დანარჩენებს თითქოს მიატოვა, თითქოს ღმერთი ემშვიდობება დანარჩენს უყელას, აი რატომღაც განაისრომ არ უყარს. მიატოვა ისინი, დატოვა და აი ამას გაყვება. აი ამიტომ არის ეს პირველი 11 თავი რო გითხარი, ძალიან ისეთი ყურადსაღები და ძალიან ისეთი მით შესასწავლი. კარგი, ეხლა წავიკითხოთ მე-9 თავი, მარტო მე-9 თავი გავჩერდეთ, ესეთი ადგილები გავგებარი ადგილებზე შევეცადოთ გავერკოთ. აბა გთხოვთ მე-9 თავი წავიკითხოთ ჯერ. მე-9 თავი წავიკითხოთ. თავი მე-9. აკურთხა ღმერთმა ნოე და მისი შვილები და უთხრა: ინაყოფიერეთ, იმრავლეთ და ავსეთ ქვეყანა. თქვენი შიში და ძრწოლა კონდეს მიწის ყველა მხეს, ცის ყველა ფრინველს, ყოველ სულგმუს, რაც კი იძვის დედამიწაზე და ზღვის ყველა თევზს. თქვენს ხელთ არიან ისინი. ყოველი იძვისი, რაც კი ცოცხლობს, საჭმელად კონდეთ. როგორც მწვანე ბალახს, ისე გაძლევთ ყველაფერს. ოღონდ ხორციელს ცოცხლად, მის სისხლთან ერთად მუშეჯამთ. მე კი თქვენს სისხლს თქვენი სიცოცხლის წილ მოვიკითხავ. ყოველ მხეს მოვიკითხავ. ადამიანს მოვიკითხავ. თქვენ მოგკითხავთ ერთმანეთის სიცოცხლეს. ვინც ადამიანის სისხლს დაღვრის, ადამიანის მიერვე დაიღვრება მისი სისხლი, რადგან ღვთის ხატად შეიქმნა ადამი. ინაყოფიერეთ და იმრავლეთ. მოეფინეთ ქვეყანას და გამრავლდით მასზე. უთხრა ღმერთმა ნოეს და მის შვილებს მასთან ერთად. აჰა, დიდებთ აღთქმას თქვენ და თქვენ შთამომავლობას. ყოველ სულგმულს, რომელიც კი თქვენთან არის. ფრინველს, პირუტყვს, მიწის ყველა მხეს, რომელიც კი თქვენთან არის. ყველას კიდობნიდან გამოსულს. გიდებთ აღთქმას, რომ აღარ აღგვის ხორციელს წარღვნა და აღარ მოვა წარღვნა ქვეყნის დასაღუპავად. თქვა უფალმა ღმერთმა. ეს იყოს ნიშანი აღთქმისა, რომელსაც ვდებ ჩემსა და თქვენ შორის და თქვენთან ყოფ ყოველ სულგმულ შორის, თაობიდან თაობამდე სამარადისოდ. ვდებ ჩემს ცისარტყელას ღრუბელში ნიშნად აღთქმისა ჩემსა და ქვეყანას შორის. როდესაც ქვეყანას ღრუბლი დაღრუბლავ და გამოჩნდება ღრუბელში ცისარტყელა, მაშინ გავიხსენებ აღთქმას ჩემსა და თქვენ შორის, ყოველ ხორციელ სულგმულ შორის. და აღარ გადაიქცევა წყალი წარღვნად, ყოველი ხორციელის დასაღუპავად. გამოჩნდება ჩემი ცისარტყელა ღრუბელში, დავინახავ მას და გავიხსენებ მარადიულ აღთქმას ღმერთსა და ყოველ ხორციელ სულგმულ შორის, რაც კი არის ამ ქვეყნად. უთხრა ღმერთმა ნოეს. ეს იყოს ნიშანი ჩემი აღთქმისა, რომელიც დაგიდებით თქვენ და ყოველ ხორციელს, რაც კი არის ამ ქვეყნად. ესენი იყვნენ ნოეს შვილები, კიდობნიდან რო გამოვიდნენ: სემი, ქამი და იაფეთი. ესენი იყვნენ ნოეს შვილები, კიდობნიდან რომ გამოვიდნენ: სემი, ქამი და იაფეთი. ქამი იყო ქანაანის მამამთავარი. ეს სამნი იყვნენ ნოეს შვილები, მათგან მთელი დედამიწა იქნა დასახლებული. დაიწყო ნოე მიწის მუშაკობა და გააშენა ვენახი. შესვა ღვინო, დათვრა და გაშიშვლდა თავის კარავში. დაინახა ქამმა, ქანაანის მამამთავარმა, მამის სიშიშვლე და შეატყობინა გარეთ თავის ორ ძმას. აიღეს სემმა და იაფეთმა სამოსელი, მოისხეს მხრებზე. უკუსვლით მივიდნენ და დაფარეს მამის სიშიშვლე. პირი უკან ჰქონდათ მიქცეული და მამის სიშიშვლე არ დაუნახავთ. გამოფხიზლდა ნოე ღვინისაგან და შეიტყო, როგორ მოეპყრა მას უმცროსი ვაჟი. თქვა: წყეული მციკოს ქანაანი, თავისი ძმების მორჩილთა მორჩილი იყოს. თქვა: კურთხეულიყოს უფალი ღმერთი სემისა, მორჩილად გაუხდეს მას ქანაანი. განუფართოს ღმერთმა იაფეთს, სემის კარვებში დაემკვიდროს, დაემორჩილოს მას ქანაანი. იცოცხლა ნოემ წარღვნის შემდეგ 350 წელი. სრული ხანი ნოესი იყო 950 წელი და მოკვდა. აი ეს 9 თავი საინტერესო თავი არის, თუ ამას ზედაპირული კითხვით შეიძლება ცოტა დავიბნათ, ხო? ნახეთ, აქ ისტორია ვგებულობ წარღვნის მერე, ისევ ადამიანის ჭკუავე არ უსწავლია და ისევ ნახეთ ნოეს შეცდომა რა არის. უცნაური აქ აღთქმა ნოესთან დადებული, მიაქციეთ ყურადღება და ერთ-ერთი ნაწილი აღთქმის არის, დააკვირდეთ, უცნაურია რატო არის მოხსენებული აქ ქანაანი. ესა ესე იგი ქამის შვილი, ესე იგი წევლა გადადის, დააკვირდეთ, არა მამა დაწყევლილი ქამი, ქამაჯით ჩაიდინა ხო იქ შეცდომა, არამედ ქანაანმა. ამას ჩვენ ახსნით ძალიან მარტივი მით, თუ გავიხსენებთ, რომ ეს იწერება
უკვე ისე დროს მოსე რომ მიუძღვის 2 მილიონ ნახევარ ისრაელს ქანაანის ქვეყნისაკენ და ეს ფთას შეასხამდა ამ ხალხს რომ ნახეთ ქანაანი დაწყევლილია და სემი როგორც ნაკურთხი ამ ქვეყანას სადაც შედიან აიღებენ ესენი ეს დიდი გამამხნევებელი იყო ეს და შემთხვევითი არ არის მათ შეიძლება დაკვირებულო მკითხოლმა თქვას რა შვაშია ქანაანი ქამმა ჩაიდინა ეს ვთქვათ მამის მიმართ შეცდომა და ქანაანია მოხსენებული. მე ჩამონათვალი არის, მეათე თავზე რო გადავდივართ, უკვე დაწრულებით გვეცნობით ჯერ დაწუნებულ, უკუგდებულ შტოს და იწება იაფეტიდან, იწება ქამიდან და ბოლოში გადავდივართ ჩამონათვალში უკვე არის სემიტური ტომები, რომელიც ყველაზე მეტად უკვე აქ ღმერთი ჩერდება მას და ჩვენს მკითხველი გავყვებით ამას, იმიტომ რომ ქრისტე მათიდან უნდა გამოვიდეს. კაცობრიობას უკვე ემშვიდობება ღმერთი, გაწევს გვერდზე, არა ისე რომ არ უყარს და მთელი კონცენტრაცია ამაზე შეჩერდება. ერთ პიროვნებას, ეგ კაცობრიობას ვარის თქმა და ვიწროვდება თანდათან წრე და აბრაამი. აბრაამი საიდან მოდის მერე ამას, იმიტომ არის ჩამონათვალი მეათე თავში გენეალოგია. სახელ როგორც გითხარით 70 პიროვნება დასახელებული აქვს და იაფეტის ესე იგი როგორც გითხარით არის 14 ჩამონათვალში 30 არის ქამი როგორც გითხარით და 26 არის სემიტური თომის და სემი ჩვენ გვაინტერესებს ახლა სემიტური ხაზი რომელიც ბოლოში არის გადავიდეთ მეათე თავში ესეც წავიკითხოთ და მე შევაჯამოთ თავი მეათე ეს არის ნოეს ძეთამოდგმა სემის ქამისა და იაფეტისა შეძინათ მათ შვილები წარღვნის შემდეგ იაფეთის ძენი, გომერი, მაგოგი, მადაი, იავანი, თუბალი, მეშექი და თირასი. გომერის ძენი, აშკენაზი, რიფათი და თოგარმა. იავანის ძენი, ელიშა, თარშიში, ქითიმი და დოდანიმი. ამათგან განიფანტნენ ზღვისპირა ხალხები თავ-თავის ქვეყნებში. თითოული თავისი ენის მიხედვით, თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავის ხალხში. ქამის ძენი, ქუში, მიცრაიმი, ფუტი და ქანაანი. ქუშის ძენი, სება, ხავილა, საფთა, რამა და საბეთქა. რამის ძენი, შება და დადანი. ქუშმა შვა ნებროითი. ამან დაიწყო ძალის გამოჩენა ქვეყანაზე. ძლიერი მონადირე იყო იგი უფლის წინაშე. ამიტომაც თქმულა, ნებროთივით ბუმბერაზე არისო უფლის წინაშე. მისი სამეფოს რჩეული ქალაქები იყო ბაბილონი, ერექი, აკადი და ქალნე შინყარის ქვეყანაში. ამ ქვეყნიდან გამოვიდა აშური და ააშენა ნინევე, რეხობოთ ქალაქი, ქალახი და რესენი ნინევესა და ქალახს შორის, დიდი ქალაქი. მიცრაიმა შვა ლუდიმი, ყანამიმი, ლეჰაბიმი, ნაფთუხიმი, ფეთრუსიმი და ქასლუხიმი, რომელთაგან ფილისტიმელნი და ქაფთორელნი გამოვიდნენ. ქანაანმა შვა სიდონი, თავისი პირმშო და ხეთი, იებუსეველნი, ამორეველნი, გირგაშელები, ჰიველნი, ყარკელნი, სინელნი, არვადელნი, ცემარელნი და ხამათელნი. მერე გაიფანტნენ ქანაანელთა ტომები. ქანაანელთა საზღვარი იდო სიდონიდან გერარის მიმართულებით ღაზამდე. სოდომ გომორის, ადმას და ციბოიმის მიმართულებით ლაშაყამდე. ესენი არიან ქამის ძენი თავ-თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავისი ენის მიხედვით, თავ-თავის ქვეყანაში, თავ-თავის ხალხში. შეძინა შვილების სემსაც, ყებერის ძეთა მამას, იაფეთის უფროს ძმას. სემის ძენი, ელამი, აშური, არფახშადი, ლუდი და არამი. არამის ძენი, ყუცი, ხული და მაში. არფახშადმა შვა შალახი, შალახმა შვა ყებერი. ყებერ შეეძინა ორი ძე. ერთს ერქვა ფელეგი, რადგან მის დროს გაიყო ქვეყანა. მის ძმას ერქვა იაქტანი. იაქტანმა შვა ალმოდადი, შალეფი, ხაცარმანეთი, იარახი, ჰადორამი, უზალი, დიკლა, ყობალი, აბიმაელი, შება, ოფირი, ხავილა, იობაბი. ესენი ყველა იაქტანის ძენი არიან. მათი სამკვიდრებელი ვრცელდებოდა მეშადან სეფარის მიმართულებით აღმოსავლეთის მთამდე. ესენი არიან სემის ძენი თავ-თავისი ტომის მიხედვით, თავ-თავისი ენის მიხედვით, თავ-თავის ქვეყანაში, თავ-თავის ხალხში. ეს არის ნოეს ძეთა შთამომავლობა თავ-თავისი მოდგმის მიხედვით, თავ-თავის ხალხში. მათგან განშტოვდნენ ხალხები ქვეყანაზე წარღვნის შემდეგ. აი, მიაქცეთ ყურადღება. მეათე თავში ქრონოლოგია დარღვეულია.
თითქოს აი ამის მერე მე 11 თავზე რო გადავიდა კითხველი დაიბნევა რომ მან წერია ნახე ყოველას თავთავისი ენა გაფანტულია ხალხი ქრონოლოგია ესე იგი ეს უნდა იყოს შემდეგ ვიდრე მაგალითად მე 11 თავი და აი ბიბლიაში კომპოზიცია ბევრს ერევა როგორც არის მაგალითად შესახმის პირველი მეორე თავი და აქ ესეაო მე იქ რატო არის ზოგადი სურათი მე კონკრეტული აი ეს არის როგორც თქვენ წინასწარ სურათის ხატვა და ეხლა გადავდივართ რამ გამოიწვია ეს თქვა გაფანტვა ადამიანების ეს და მე 11 თავში ვგებულობთ იმას რაც მე 10 თავში არის ნათქვამი ხო მანდ მე 11 თავში მეც ეტყურა დღება უკვე ხალხი გაფანტულია აქ ნიმროდი სახელი ნიმროდი ნიშნავს ესე იგი მოჯანყეს მეამბოხეს რომელიც იყო ძალიან ძლიერი ამიგერ თან მონადირეები მონადირეები დათვებზე და ბეღურებზე კი არა ადამიანებს ეს კი დამპყრობელი თანამედროვე ტერმინით რო თქვა დიქტატორი რომელმაც მთელი ხალხი გააერთიანა ამიგერ და ამას ხვდებით მე 11 თავში რასაკეთებს ნიმროდი ერთი ენა ყველას ამ თავში კი ყველა თავთავის და ენით გაიფანტაო თითქოს რო გადათიხართ მე 11 თავში დაიბნევით და აქედან არის ბევრს ეპყოლების ლოდა თუ ექცევა ბიბლია რა წინააღმდეგობებია ეს მთელი რიგ ამერიკული ფილმები წინააღმდეგობა როდესაც გემერის გვაცნობს რაღაცა თავს უცებ გადმოხტება იქ და გვევნება 14 წლის უკან მე წინ გადავდივართ მე უკან გადავდივართ ეგ ელემენტარული ის არის ცოტა დაკვირვებით კითხვა იმიტომ რომ ჩვენზე ადრე ხალხმა იკვლია ბიბლია უდიდესმა მეცნიერებმა თეოლოგებმა და ამას შეასწორებდნენ რამენაირად რომ რათა ათეისტს არ ქონოდა საბაბი რომ ეს წინააღმდეგობაა პირიქით, დაკვირებულად წაიკითხავ ყველაფერი რიგზე არ დაალაგდება. პრობლემა ჩვენშია და არა ბიბლიაში. აი ეს ხომ კარგად არის მოქცეული და იცოდა ყველა წამკითხევმა რომ აქ რა კაცო, ეს აქ ესე წერია და მე 11 თავში როგორ არის რა შეცდომაა? არ არის შეცდომა. ეს არის წინ და წინ სურათის ხატვა და ეხლა გადავდივართ მე 11 თავზე რამ გამოიწვია ის რაც აღწერილია მე 10 თავში ჯერ ჩამონათვალია მან ნოე სამიშვილის შვილი გენეალოგია 70 სულ სახელები და აქ არის ძალიან ძლიერი ცივილიზაციის შემქმნელი ფამის შთამომავლობის ესე იგი ბაბილონი ეგვიპტე ეს მათი შთამომავლების არის არის ერთი დოქტორი რომელმაც სპეციალური გამოკვლევა დაწერა აი ამაზე ანთროპოლოგიაში და იხემძღვანელა ბიბლიით, აი წარმოშობა ხალხის და ერებისა და ან ბიბლიის დაყრდნობით შეიმუშავა გენეალოგიური ხე. აი დღევანდელი დედამიწას გაფანტული ხალხები საიდან იღებს სათავეს? სხვათა შორის ქართლის ცხოვრების პირველ ტომში, მეორე ტომში ლევონტი მროველიც ბიბლიას ეყრდნობა, როცა წარმოშობაზე ამახვილებს ყურადღებას და ქართველები ჩარიცხათ არ შეთუ ეაფეტის ტომში. ეს არსად არ დასტურდება ბიბლიის თანახმად, მაგრამ ზოგ-ზოგი ერთიმეებში ერები ჩამონათვალია ვინ ეკუთვნის მაგალითად აი რომელი შტოს რომელი მეკუთვნება ევროპული ისენი სად არის სემიტურშია თუ არა. რა თქმა უნდა დღევანდელი ევროპული ტომები სემიტური ტომებში არ შედის. სემიტური ტომებში მოიაზრება არაბები, ებრაელები, სომხები აი მოიაზრებ ესენი სემიტურ ტომებში ხომ და ეს ახლა მე და მე ვიწროვდება ეს ამას დიდი დატვირთვა მნიშვნელობა დიდად არ უნდა ქონდეს ქრისტეს მერე მაგრამ ფაქტია რომ ეს ყველა არ არის ეს მოცემული მე 10 თავში და ერთი შეხედვით თითქოს მოსაწყენი თავია ერთი შეხედვით მაგრამ ისმის კითხვა რატომ არის მოთავსებული შემთხვევით არის ეს მანდ მე სახელები გითხარით ინფორმაციას ატარებს და ყველა სახელს თავისი ინფორმაცია აქვს ხომ აი ფალეკის დროს ნახეთ გაიყო დედამიწა გაიყო დედამიწა ზოგი მეცნიერის გონია რომ კონტინენტები თქვათ ფიზიკური გაგებით რაღაცა მოხდა და გაიყო აქაც შეიძლება წინააღმდეგობა იყოს არ ნიშნავს გაყოფა მხოლოდ და მხოლოდ კონტინენტალურ დაყოფას გაყოფა ნიშნავს ერთი ერი იყო ერთი ენა და ხალხი გაიფანტა რამ გამოიწვია ეს? ამას გებულობთ მე 11 თავში. გადადი მე 11 თავზე. თავი მე 11. ერთ პირი იყო მთელი ქვეყანა და ერთ ენაზე მეტყველი. როცა დაიძრნენ აღმოსავლეთიდან, ხპოვეს ველი შინყარის ქვეყანაში და იქ დამკვიდრდნენ. უთხრეს ერთმანეთს: "მოდი მოვზილოთ თიხა და გამოვწვათ. ქვის მაგივრად აგური ქონდათ, კირის მაგივრად ფისი. თქვენ აბა ავიშენოთ ქალაქი და გოდოლი და ცას მიუწვდინოთ მისი თხემი. აღმართოთ ნიშანს ვეტი რომ არ გავიფანტოთ დედამიწის ზურგზე. ჩამოვიდა უფალი რომ ენახა ქალაქი და გოდოლი, რომელსაც ადამიანები აშენებდნენ. თქვა უფალმა: "აჰა, ერთი ხალხია ეს და ერთი ენა აქვს ყველას. რა კი ეს საქმე წამოუწყიათ, ამერიდან დაუბრკოლებლივ გააკეთებენ ყველაფერს, რასაც კი განისრახავენ. აბა ჩავალდა ენას აურევ მათ რომ ვერაფერი გააგებინონ ერთმანეთს. გაფანტა ისინი უფალმა იქიდან მთელს დედამიწის ზურგზე და მათაც შეწყვიტეს ქალაქისა და გოდლის შენება. ამიტომაც ეწოდა სახელად ბაბილონი, რადგან სწორედ აქ აღრია უფალმა მთელი დედამიწის ენა და აქედან გაფანტა ისინი უფალმა დედამიწის ზურგზე. ეს არის სემის მოდგმა.
ასი წლის იყო სემი, როცა შვა არფაქშადი. წარღვნიდან ორი წლის შემდეგ. იცოცხლა სემმა არფაქშადის დაბადებიდან 500 წელი და შვა ძენი და ასუნი. 35 წლის იყო არფაქშადი, როცა შვა შალახი. იცოცხლა არფაქშადმა შალახის დაბადებიდან 403 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო შალახი, როცა შვა ყებერი. იცოცხლა შალახმა ყებერის დაბადების შემდეგ 403 წელი და შვა ძენი და ასუნი. 34 წლისა იყო ყებერი, როცა შვა ფალეგი. იცოცხლა ყებერმა ფალეგის დაბადების შემდეგ 430 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო ფალეგი, როცა შვა რეღუ. იცოცხლა ფალეგმა რეღუს დაბადების შემდეგ 209 წელი და შვა ძენი და ასუნი. 32 წლისა იყო რეღუ, როცა შვა სერუგი. იცოცხლა რეღუმ სერუგის დაბადების შემდეგ 207 წელი და შვა ძენი და ასუნი. 30 წლისა იყო სერუგი, როცა შვა ნახორი. იცოცხლა სერუგმა 200 წელი ნახორის დაბადების შემდეგ და შვა ძენი და ასუნი. 29 წლისა იყო ნახორი, როცა შვა თერახი. იცოცხლა ნახორმა თერახის დაბადების შემდეგ 119 წელი და შვა ძენი და ასუნი. 60 წლისა იყო თერახი, როცა შვა აბრამი, ნახორი და ჰარანი. ეს არის თერახის მოდგმა. თერახმა შვა აბრამი, ნახორი და ჰარანი. ჰარანმა შვა ლოტი. მოკვდა ჰარანი მამამისის თერახის სიცოცხლეში, თავის სამშობლო ქვეყნა ქალდეველთა ურში. ითხოვეს ცოლები აბრამმა და ნახორმა. აბრამის ცოლი იყო სარაი, ნახორის ცოლი კი მილქა, ასული ჰარანისა, რომელიც იყო მილქას მამა და ისქას მამა. ბერძი იყო სარაი, შვილი არ უჩნდებოდა. მოკიდა ხელი თერახმა თავის ძეს აბრამს, თავის შვილიშვილს ლოტს, ჰარანის ძეს, თავის რძალს სარაის, თავის ძის აბრამის ცოლს და გავიდნენ ერთად ქალდეველთა ურიდან ქანაანის ქვეყანაში წასასვლელად. მიადგნენ ჰარანს და იქ დამკვიდრდნენ. თერახის სიცოცხლის ხანი იყო 205 წელი. და მოკვდა თერახი ხარანში. ეს პირველი ნაწილი მოიცავს 2000 წელს. და აი საინტერესო ის ხვალ ნახეთ მათ უნდა გახაზოთ ახლა აბრაამის წინაპრები საიდან იღებს აბრაამის სათავეს და აი კონცენტრაცია უკვე აქედან იწყება. უკვე წყალის გაყოფა, წყალგამყოფი მანდ არის. პირველი ვთქვათ 11 თავი ჩვენ გავიცანეთ ძალიან მოკლე იმაში ნახეთ 2000 წლის ისტორია არის 11 თავში მოცემული მაშინ როდესაც დანარჩენი 39 თავი გვჩება ჩვენ არის 350 წელი სულ 2350 წელი არის შესაქმის ქრონოლოგიასაც რო კარგად სწავლა არის კარგად რო ჩავჭდეთ ახლა ესეთ მაგალითს გეტყვით როცა სპორტს უყურებთ რომელიმე ფეხბურთს ან რაღაცას თქვენ მთლიანობაში ადევნებთ თვალყურს თუ ვინმე გამორჩეული პიროვნება განსაკუთრებით თუ რომელიმე ვარსკვლავი თამაშობს კონცენტრაცია სულ იმ ვარსკვლავზეა ხო და იმის ირგვლივ არის ყველა მოთამაშეები ერთი გამორჩეული რომელიღაცას თვალყურს მაგას ადევნებენ ბიბლიაში აი ესეთი აი თელის ხო გაგვაცნო ხა თელი გუნდი კაცობრიობის იმით ღმერთმა ეხლა თანდათან კონცენტრაცია ხდება სპორტულ ენაზე რო თქვა მარჯვენა გარემარბი იქნება თუ ცენტრალური თავდამსხმელი აბრაამი ვეცნობით მის შტოს მანდედან თერახიდან გაგვაცნობ საიდან როგორ არის წლების საცხოვრობდა და შემდეგ გამოსვლა მანდედან და სად შეჩერდნენ ხარანში ესე იგი ქალდეველთა ურიდან ხარანი 1000 კილომეტრამდე არის თვითონ თავად ხარანი სიტყვა სიტყვით ნიშნავს შენელებას, შებრყოლებას, გაჩერებას თუ უფრო სწორია თქვა შენელებას რამოდენიმე გაგება აქვს ამას და მან შეჩერდნენ ესენი გამიგა და მე ამას გებულობთ ის უნამითან რატო გამოვიდა აბრაამი ურიდან ხომ ერთ-ერთი ცივილიზებული ქალაქი იყო ქალდეველთა ური ხო ეს დღევანდელი ევფრატისა და იმის მიდამოებია ნილოსის ნაყოფიერი ადგილები იყო ამდენად აი ეს 11 თავი მე რო გითხარით გასაღებთა გასაღებია ვინც ამას კარგად შეისწავლეს ხო თითქოს ცოტა არის 11 თავი ძალიან მოკლედ ძალიან შეკუმშული ფორმით უამრავი ინფორმაცია 4 მოვლენას გავეცანით ჩვენ ახლა სამყაროს შექმნას დაცემას წარღვნას და ბაბილონის გოდოლს ხლა საინტერესო ბაბილონის გოდოლის ისტორია ესე იგი რა ხდება წარმოვიდგინოთ სურათი ერთი ენა ყველას უცნაურია ენების წარმოშობის ისტორია კაცშვილმა არის ეს თავპირისმტრის მეცნიერები ვერამერ ახსნეს მარტივად და კონკრეტულად ბიბლია გვაწვდის ამაზე ინფორმაციას რომელიც ძალიან ბევრი შოკირებული არის და არიღებს ამას ჩემთვის ეს როგორც მოწმენი ადამიანისთვის ეს მისაღებია და არაფერი შოკის მომგვრელი არ არის აქ აქ მოხდა უცნაური რამე ერთ ენაზე ლაპარაკობს ამ მოგეხსენებათ ენა არის ბარიერი მეგობრებო და წარმოიდგინეთ დღეს ახლა
რამდენი პრობლემა გადაილახებოდა მსოფლიოში ერთი ენაზე რო ლაპარაკობდეს ადამიანი. თავდაპირებად ერთ ენაზე ლაპარაკობდა ადამიანი და არავინ არ იცის რა ენა იყო ეს. ჩვენ არ ვიცით რა ენაზე იყო, მანდ არ არის კონკრეტულად მითხრა რომელი ენაა კონკრეტულად ეს. და ამას არ აქვს ნიშნობა, ენა ხომ კომუნიკაციის საშუალება არის. ესე იგი მოსახლეობა არის ერთი ენით, გაერთიანდა ეს ხალხი. დიდი ცივილიზაციებია, რამოდენიმე ქალაქები, განსაკუთრებით ნიმროდი, ეს ძალიან ძლიერი პიროვნება არის და გადატანითი მნიშვნელობით ბავშვებს ნიმროდს უწოდებდნენ იმ პიროვნებას, ვინც ავი თქვათ ბეღურებს დაზდევდა, კლავდა მონადირებს, დედა ეწვა, აი ნიმროდივით ესეთია მონადირე. არ არის სწორი, ნიმროდი მან დრო არის ნადირობდა, არ იგულისხმება ცხოველებს ე მონადირე, ადამიანებს ესე იგი, იმპერიებს იპყრობდა და ამან მოინდომა ერთი ცენტრის თქვათ აშენება, როგორც დღეს ხდება აი მოსკოვი, ვაშინგტონი, რომი თავის დროზე. ამანაც მოინდომა ესეთი რამე და გააერთიანა მთელი ხალხი, ენა აძლევდა ამის საშუალებას, შექმნა ესეთი ქალაქი ბაბილონი თავის ზიკურატით და ხალხმა დაიწყო, ისე გაამაყდა, ძალიან ძლიერი ცივილიზაცია იყო, აჯანყდნენ, ამბოხდნენ და დაიწყეს აშენება ზიკურატისა და მსხვერპლშეწირების შეტანა ბავშვების, ადამიანების, ეგ იყო მანამდე და თაყვანს სცემდნენ მზეს, მთვარეს და ვარსკვლავებს. ეხლა წარმოიდგინეთ რა კარგი გვისასწავლი ისტორია ბაბილონის გოდოლი. ხა გადატანეთ ყველა ხმარობს ამას ბაბილონის გოდოლი, სადაც არეულობა არის. ისე დავასწრებ მოვლენებს და აი საპირისპირო მოხდა მე 50-ე დღეს. გახსოვთ ალბათ საქმე მოციქულთა შიროწერია. იქ ენები პირიქით ყველას თავთავის ენაზე ესმოდა. აქ კიდე ენების აირი არავის არაფერი არ ესმის, მიატოვეს მშენებლობა და გაიფანტნენ დედამიწაზე. სანამ გაიფანტებოდნენ, ამიტომ შეიკრიბნენ და დაიწყეს აშენება, ხომ? ნუ არქეოლოგიურმა გათხრებმა დაადასტურეს ბაბილონის ქალაქი, ხელოვნების ისტორიაში სწავლებოდეს, ესეთი საერო ისტორიაშიდაც ეგ უკვე არ არის ისეთი ფანტაზია, რომ რაც მან და რიმოცემული ეს ვთქვათ, რომ ტყუილია. გათხრებმა დაადასტურა ფერი რაღაცეები, ღვინოს წარმოება ეგვიპტეში, აღწერილია ფრესკებზე. ასე რომ თანდათან მეცნიერებამ ბიბლია როგორც ისტორიული წყარო მთელი რიგი ერებისთვის გამოიყენა. და მართლაც როცა თქვენ სწავლობთ ძველი აღმოსავლეთის ისტორიას, აბანახეთ ბიბლია როგორც ერთ-ერთი წყარო გამოყენებულია. თუ ეს ფანტაზია არის, თუ ეს ალეგორიები არის, რატო იყენებს მეცნიერი ისტორიკოსი როგორც ერთ-ერთ ნარატივს ბიბლიას? აი გადახედეთ, თუნდაც ქართულ ენაზე იპოვეთ სახელმწიფო ძველი აღმოსავლეთის ისტორია, სადაც განხილულია აქადი, აშური, აი ეს ქალაქები რაც ბიბლიაშია ჩამოთვლილი, აი ეს ქალაქები, სულ ყველაფერი იქ არის მეცნიერების მიერ. რატო არ უარყოფენ ბიბლიას როგორც ზღაპარს? აი ისინი უარყოფენ უბრალოდ რომ ეს ღმერთის არის დაწერილი. გამიგეთ, ამაშია საქმე. და დატოვეს როგორც მეცნიერული ლიტერატურა, კეთილი და პატიოსანი, მაგრამ მე უფრო შორს გავდივართ, ხომ? თუ ამას აღიარებ შენ როგორც მეცნიერული ლიტერატურას, მაშინ ისეც მისაღებია რომ ეს ღმერთი მან დიდ როლს თამაშობს, ხომ? ასე რომ ბაბილონის გოდოლი როგორც ასეთი, ეს არ არის ფანტაზია, ეს არ არის ალეგორია და ბევრი პოეტი და მხატვარი შთაგონებული არის ამ ეპიზოდებით, გამიგეთ და გადატანითი მნიშვნელობით ყველა ადამიანს თავისი პატარა ბაბილონის გოდოლი აქვს, თავის სამრეკლო აქვს, ააშენებს, დაჯდება და უჯაყდება ღმერთს. აი ეს ძალიან კარგი ადგილია, როცა ამას კითხულობთ თქვენ და პირველი 11 თავი მეკითხარით, არ დაგეზაროთ, ჩაუკვირდეთ, ჩაუკირკიმელავდით. მე უკვე აი როგორც აი ცურვას ისწავლი და უკვე ზვაში რო გიყვარს შესულა. აი ესე შეხვალთ ბიბლიურ უკვე ჭეშმარიტებებში და სულ გაგიადვილდებათ ყველაფერი. განსაკუთრებით უნდა დაიმახსოვროთ ჩამონათვალი. ესენი სულ ყველაფერი მე შეგხვდებათ. აი როცა იშლება პანორამა ისრაელი რო შედის ჯერ ეგვიპტეში, მე იქიდან გამოდის, მე შედის ქანაანის ქვეყანაში და აი ქანაანის ქამის შვილები, შვილიშვილები არის ჩამონათვალი მათ. ვინ არიან გერგისეველები, იბუსეველები, ამონიკა, ყველა ეს ხალი ხვდება იქ. რომლებსაც უკვე 430 წელი ღმერთი ელოდება, რომ გონებაზე მოეგონ. ამიტომ მიდის ეს ერი და გზადაგზა მოსერო ამას ეუნება ამ ხალხს, რა შთაგონებით მიდიან, იციან რომ ის გამოიმარჯვებენ იქა. ერთგვარი წინა ამას რა წარმოიდგინეთ რა, ფთაშესხმული იქნებოდა ეს ერი, რომ ის უკვე იმ თავითვე განწერულია ქანაანის ისა და დაამარცხებენ ესენი, რაც მართლაც ხდება და ეს ტერიტორია აღებული არის. და უკვე ერთი სახელმწიფო ყალიბდება და ჩვენ მკითხველი უკვე კონცენტრირებას ვახდენთ სწორედ ამ ერზე. და დანარჩენს ფონს უყურებთ, როგორც შეგადარება გითხარით, სპორტსმენის სპორტს უყურებთ და მე გამორჩეული 1-2 მოთამაშე მყავს. დანარჩენის ფონს აკმნის. ის მაინტერესებს, ეს მესი იქნება თუ რომელიმე პელე თუ გარინჩა ჩვენ დროს რო იყო და მარადონა. სხვა დანარჩენი არ მაინტერესებს. აი ესე მანდაც. აკაც ღმერთმა ნახე, სხვა დანარჩენი არაინტერესებს მონაწილეობს, ინტერესის სფეროში არის აბრაამი და უკვე აღთქმის დადება როგორც ნოესთან და მიაქცია წყურადღება რა აღთქმა დადო ნოესთან. რო წარგვნით აღარასოდეს აღარ იმას ისავს ქვეყანას და ნიშნად სისარტყელა გამოაგდო. ესეც არ არის ზღაპარი. ასე რომ წმენა უნდა გქონდეს ჩვენ ყველა ადამიანს, რომ რანაირი წვიმაც არ უნდა მოვიდეს დედამიწაზე, ჩვენ ვიცით რომ ეს არ მოხდება, რომ წარგვნა იყოს გლობალური მასშტაბით. და მართლაც არასოდეს აღარ მოხდა რა მას მერე. ეს
აღთქმას არ არღვევს ღმერთი. ადამიანი არღვევს სხვათა შორის აღთქმას. ესე იგი, პირველი 11 თავი, პირველი ნაწილი, ესე იგი, შესაქმისა ორი ნაწილია გითხარით, პირველი 11 თავი, მეორე ნაწილი მოიცავს როგორც გადათ 29 თავს, ეგეც საინტერესოა ხო, ძველი აღთქმა თვითონ 29 თავი, ასეთი დაყოფითაც ძალიან საინტერესო ის მიგნებები გვექნება, ასევე 70 რიცხვი ფიგურირებს. რიცხვებს საერთოდ ბიბლიაში მაგრა ფიგურირებს და ჩვენ არ დაგვაიწყდეს ესე რომ აქვს ბიბლიას როგორც პირდაპირი გადების მნიშვნელობა, აქვს სიმბოლური, აქვს ალეგორიული, შეგხვდება იგავები. მაგრამ მთლიანად ბიბლია გამოაცხადოთ ალეგორიად, ეგ არასწორია. ჩვენ უნდა ვიცოდეთ სად არის ალეგორია, სად არის იგავი, სად არის პირდაპირი გაგება. არანაირი ალეგორია არ არის მაგალითად როცა ღმერთი ქმნის სამყაროს 7 დღეში, ხომ? ეს არ არის ალეგორია. როცა კაცი იტყვის რომ ეს ტყუილი, ეს ესია, ეს ისია, გაერთვნენ არის ესეთი ინტერპრეტაციები ალეგორიული მიდგომა ბიბლისა. ხო, ეს ახალს არაფერს არ ვიტყვი ჩვენ, ჩვენზე ადრე მეცნიერები საქვს დაყრილი ეს, მაგრამ თავარია ჩვენ რისი მომცემია ჩვენთვის ეს. ჩვენ სულიერ ინტელექტუალური მას რაში წაადგება ვთქვათ, აი ალეგორია, იგავარაკების წიგნი არის ეს? მაშინ რა თმიდა ეს? გაცილებით უკეთესი იგავარაკები აქვთ. მე უფრო მაწყობ ჩემი თაობის იგავარაკები. რა თმიდა ახლა ძველი იგავარაკები ხომ? არ არის ეს იგავარაკების კრებული. აქ არის ისტორიულად დადასტურებული სამყაროს ისტორიის ისტორია არის გადმოცემული მათ, კაცობრიობის ისტორია არის გადმოცემული და სამყარო ვინ შექმნა, იმაზე არის ძალიან დიდი ინფორმაცია. ფაქტურად წიგნი ბიბლია ეს არის ღმერთის მთავარი მოქმედი ღმერთია და მიყვება ადამიანს ცოდვადაცემულ ადამიანს და უნდა შესრულდეს ის აღთქმა რაც დაუდო ადამ სამოთხის ბაღში. თუ ჩვენ ამას ყურადღებას არ მივაქცეთ ვერ გავიგეთ ქრისტე საიდან გამოდის. ხო და აი აქედან არის უკვე კონცენტრირება მე-11 თავის შუაწელში რომ უკვე ჩამონათვალი არის აბრაამის წინაპრები. მამა, მერე ნახორი, არანი, როკდება ძმა ერთი ურში, ესენი მოდიან ოჯახით და შეცდომა აქვს მე-12 თავიდან უკვე ძალიან ძლიერი თავებზე უკვე წმენის იმაზე რომ გადავალთ უკვე აქ უკვე ძალიან პროზაული არის ეს და აქ უკვე უნდა დავიწყოთ ძალიან კარგი შესვლა ამ სფეროებში რომ ჩვენ სწორი წარმოდგენა გქონდეს. ნუ რაღაცა მოხდება ჩვენს გონებაში მე. სწორი წარმოდგენა კარგი არის ხო? ზერელე ცოდნა არაფრის მომცემი არ არის. ამიტომ აი ახლა პირველი 11 თავში თუ თქვენ იფიქრებთ ამაზე და ამას მიიღებთ აპრიორი ყოველგვარი ჩხირკედელობის გარეშე, თუნდაც შეგიძლიათ ფიზიკური კანონებითაც მიუდგეთ ამას, ბიოლოგიური და რაღაცა უნდა დაგაფიქროთ. რომ რაღაცა ზოგადი სურათი კაცობრიობისა 2000 წლის ისტორიაში არის. დაწვრილებით არ არის. აი ახლა ეწება დაწვრილებით. კაცობრიობას თავსანებებს ღმერთი და პიროვნებასთან დაიჭერს საქმეს. და პიროვნება რომელსაც აბრაამი ქვია. თავიდან ქვია აბრამი და მერე დაერქმევა აბრაამი. მისცოლ სარა, სარა მერე სარაი. გახსოვთ ალბათ ხომ? ნუ ეს ძეთა სახელების მნიშვნელობები და მათგან წარმოშობილი ერები. იაფეტი ნიშნავს დეგაავრცელოს ღმერთმა. იაფეტიანებისგან წარმოიშვა 14 ერი. იაფეტის შთამომავლები დასახლდნენ ჩრდილოეთით შავი და კასპიის ზღვის მიდამოებში. ანუ წარმოადგენენ ევროპისა და აზიის უდიდესი კავკასიური რასის წინაპრებს, ინდოევროპელებს. გომერი სახელის მნიშვნელობა ნიშნავს სრულყოფილი სავსე. ძველი კიმირიელების წინაპარია, საიდანაც წარმოიშვა კელტის ხალხი. მაგოგი ნიშნავს გავრცელება, საიდანაც წარმოიშვნენ ძველი სკიფები და თათრები, აგრეთვე სლავები, ჩეხები, პოლონელები, რუსები, ბულგარელები, ხორვატელები. მადაი ძველი მიდიანელების წინაპარია, აგრეთვე ინდოელების, ქურთების, სპარსელების, ირანელების, ავღანელების წინაპარიც. იავანი სახელის მნიშვნელობა ნიშნა იონელი, იონელი ბერძენი. ბიბლიაში იავანელებად ასევე მოიხსენიება ცირე აზიის ბერძნები. ესაია 66 თავის 19 მუხლი და ბერძნების მიერ დასახლებული ქალაქები. იეზეკიელის 27:13. ებრაულ ტექსტში ითარგმნება როგორც ელიმელები. აგრეთვე აქედან წარმოიშვნენ ერები, რომაელები, ფრანგები, ესპანელები, იტალიელები, პორტუგალიელები და სხვა რომანული ჯგუფის წარმომადგენლები. თუბალი მე-12 და მე-9 საუკუნეებში ქრისტეს დაბადებამდე ძველ წარწერებში მოხსენიებულია თუბალის მიწა. ასურეთის წარწერების თანახმად ცირე აზიის სამხრეთ აღმოსავლეთით იყვნენ დასახლებულნი. მოგვიანებით ჰეროდოტე მიუთითებს თიბარენების და მოსქების განლაგებაზე შავი ზღვის სამხრეთ აღმოსავლეთით და ჩრდილოეთის მთებისკენ. ამ ხალხის ნაწილმა დაასახლა ესპანეთი. მეშექი ებრაულად ნიშნავს ტვირთი. ამ სახელს ატარებდნენ მისი შთამომავლები,
რომლებმაც დაასახლეს ცირე აზიის ჩრდილო აღმოსავლეთი. თირასი, ფრაკიელების წინაპარია. აქედან წამოვიდნენ აღმოსავლეთ გერმანელები, სკანდინავიის ხალხები, ინგლისელები, საქსონელები და ჩრდილოეთ ევროპის ხალხები. ქამიანები მოიცავს 30 ნაციას. ქამი ნიშნავს ცხელს. მისი შვილი ქუში, სახელის მნიშვნელობაა ხაფანგი. დასახლდნენ ეგვიპტის სამხრეთით. აქედან წარმოიშვნენ აფრიკული ხალხები: ეგვიპტელები, ეთიოპიელები, ლიბიელები, ქამიტელები. მიცრაიმი ებრაულად ნიშნავს სივიწროვე ხეობა. იგი ეგვიპტელების წინაპარია. ფუტი ნიშნავს მშვილდ ისარს გაფართოებას. აქედან წარმოიშვნენ ლიბანელები. ქანაანი ნიშნავს ვაჭარი, მონა. დაბადების მე-9 და მე-10 თავებში ჩამოთვლილია ერები, რომლებიც წარმოიშვნენ ქანაანიდან, ანუ ციდონი და ხეთი. შემდეგ ამ სიას მოყვება ერების დასახელებები: იებუსეველნი, ამორეველნი, გირგაშელნი, ხიველნი, ყარკელნი, სინელნი, არვადელნი, ცემარელნი და ხამათელნი. ქამის ძენი დასახლდნენ პალესტინაში, რომელიც მდინარე იორდანის მხოლოდ დასავლეთ ნაპირს ეკუთვნოდა. მოგვიანებით ბიბლიაში ქანაანის მიწა მოიხსენიება როგორც ფილისტიმელების მიერ დასახლებული. რამე თუ ქანაანის მიწა დაპირებული მიწაა და იქ სახლობდნენ ქანაანელები. ფინიკიის, სიდონის და ტირის მაცხოვრებლებს ასევე ქანაანელებს უწოდებდნენ. სემიანებიდან წარმოიშვა 26 ნაცია. სემი ებრაულად ნიშნავს სახელს დიდებას. ყელამი, ყელამის მოდგმა დასახლდა ბაბილონის ჩრდილო აღმოსავლეთით და აღმოსავლეთით. აშური წარმოგვიდგება ასირიელების წინაპრად. არფაქშადის სახელის მნიშვნელობა არაა ცნობილი. იგი ქალდეველთა წინაპარია. ლუდის შთამომავლები იყვნენ ლიდიელები, სპარსეთის მოკავშირეები. არამი ნიშნავს მაღალს. სემის შთამომავლები ნოეს კურთხევის თანახმად გავრცელდებოდნენ ჭეშმარიტი ღმერთი ხალხებს შორის, ღმერთი სემისა, ხოლო იაფეტის შთამომავლები აიღებდნენ სემიტელთა რწმენას ერთიან ღმერთში. სემი გახდა აბრაამის შტოს წინაპარი, ანუ ისრაელი ხალხის და იესო ქრისტეს წინაპარი. მისი შვილებიდან წამოვიდნენ ხალხები მესოპოტამიელები და მასთან არსებული მთიანი ნაწილის აღმოსავლეთით დასახლებული ერები, ასევე სირიელები, პალესტინელები, არაბები, სომხები. აბრაამის შტო. როგორც აღნიშნეთ, სახელი სემი ნიშნავს დიდებას. არფაქშადი ნიშნელობა არ არის ცნობილი. შელახი ებრაულად ნიშნავს შუბის სატყორცნავად. ყებერი ებრაული მნიშვნელობაა მომთაბარე, გამავალი, ანუ მოსული იქით ამხრიდან. ფელეგი ნიშნავს გაურმაგება. რეღუ ნიშნავს მეგობარი, ღმერთისგან რწმუნებული. სერუგი ნიშნავს დაწნული, ხვეული. ნახორი ნიშნავს ფრუტუნას. თერახი ნიშნავს ჯიხვს. აბრამი მამა მრავალთა. ხარანის ებრაული მნიშვნელობაა თიელი. ლოტი ნიშნავს საფარველს. სარაი ნიშნავს ქალბატონს, დიდებულს. მილკა ნიშნავს დედოფალს. ისკას მნიშვნელობა მორიდებული. გეოგრაფიული სახელწოდებები მე-9, მე-10 და მე-11 თავებში. არარატის მთა ახლანდელი აღმოსავლეთ თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს. 16 კილომეტრი ირანის და 39 კილომეტრი სომხეთის საზღვრებიდან. მთის სიმაღლე 5165 მეტრია ზღვის დონიდან. არარატი სომხურად ნიშნავს დიდებულს, თურქულად ტკივილის მთას, ირანული დასახელება ნოეს მთა. ქალდეველთა ური, სახელის მნიშვნელობაა ცეცხლი, სინათლე, ალი. ხარანი ნიშნავს გზაჯვარედინს, გზას. ბაბილონი ებრაულად ნიშნავს აღრევა, გაბნევა, ასირიულად ღვთის ჭიშკარს. ესე იგი, ნახეთ რამხელა ინფორმაცია ეს, როგორც გითხარით, დოქტორ მილერმა შეიმუშავა ესეთი, ისა ანთროპოლოგი იყო და იმაზე დაყრდნობით ეს ხოლმე რაც ზედმე თუ შეიძლება თქვენ არ ქონდეთ წაკითხული, რომ მეტი ინფორმაცია ისტორიული იმითაც შეივსოთ ესა და მეტად გამდიდერდეს ჩვენი ისა და არ იყოს სექტანტური და ესეთი ბრმა ფანატიკური რწმენა. ეს ისტორიული არქეოლოგიური მონაცემებზე და სამწუხაროა რომ საქართველოს ამხრივ არის გამონაკლისი, არ იკვლევდა არაფერს ბიბლიური წყაროებზე, არც ბიბლიაში და დასავლეთს დიდი გამოცდილება აქვს აქა და ძალიან ბევრი დისერტაციები აქვს დაცული აი ამ თემებზე. და ერთ-ერთი კითხარით იყო მილერი, დოქტორ მილერი, ანთროპოლოგი, რომელმაც აი სწორედ ბიბლიის დაყრდნობით ხალხთა
წარმოშობა აღწერა და მიანიჭეს ხარიცხი ამაში ხომ და არაფერი მას ტყუილი არ უთქვია ის რაც შეეხება მნიშვნელობებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელებს სახელები ინფორმაცია აღმერთის და ხასიათის გამომხატველია ეს და რო ვიცოდეთ კარგად საიდან რა მოდის და როგორ არის ხო რაღაცა ერთგვარად კიდე გახსნის აი ამ პიროვნების ხასიათს ერთ შემთხვევაში აბრამი რო ქვია მე აბრაამი რო დაერქმევა ხო ევერი ხო იქით გაღმიდან მოსულს ებრაელების პირდაპირ შთამომავალი და წინაპარი არის ევერი ხომ იქიდან გაღმიდან მოსულს აი სიტყვა გოიმი ებრაული არის ხო და ბევრმა შეიძლება არც იცოდეს რომ გოიმი სხვა მნიშვნელობით ეხმარება საქართველოში მაგრამ პირდაპირ გაგემა გოიმის ნიშნავს უცხოელს უცხოტომელი აი რომ შემოვა ვიღაცა შენს ქვეყანაში იტყვი ეს გოიმია შენთვის უცხო არის ეს გაღმიდან უცხო მოსულს ეწოდებოდა გოიმი ნუ აი ამან კონოტაციურად სხვა მნიშვნელობა შეიძინა და დღეს ჩამორჩენილი ადამიანი აი არაპროგრესულად რო აზრუნებს და რაღაცას ვერ გებულობს იმას გოიმს უწოდებენ ესეც ახლოს არის პრინციპში იმასთან უცხოელი ხარ შენ ჩემ იმაში არ ეწერები სხვათა შორის აი ეს დამატებით ინფორმაციის სახით რაც მოგაწოდეთ ახლა და შეიძლება კიდე ეს განავრცოთ თქვენ და შეისწავლოთ თუ აპირებთ ამას უფრო ცოტა უფრო დამაჯერებლობის მნიშვნელობა მიენიჭოს დამაჯერებლობის და არა ისე წავიო ვიცი რა ტექსტები და რაღაცა ეს უნდა შემოვიდეს როგორც რეალური რამ როგორც საქართველოს ისტორია ძალიან ბევრი ნამყოფი არ არის მარაბდას ველზე ბაზალთის ტბაზე და თელეშხებით მოგიყვება იმომის იმას და ისეთი გატაცებით ყვებიან თქვათ დიდგორის ომს რომ თითქოს იქ იყო მომსწრე საიდანა გაგეკრწმენა ლიტერატურული ნარატიული წყაროები დაიჯერა თუ შედალოცული ეს გჯერა რო იყო ეგეც იგივე არ არის მამამაც ადამიანის დაჭყაპნელი ბჯერა და ღმერთი რო დაწერს რამის ეს რატომ არის გაუგებარი ჩემთვის რა ვიცი აი უცხო არის დღესაც რა ჩემთვის ეგ ისევე სარწმუნო არის თუ ერთ შემთხვევაში ჩვენ გჯერათ არ თამარ მეფის ისტორიული არსებობა ის ბატალიები რომელიც აღწერილია მე-13 საუკუნის ნარატიულ წყაროებში და ამას ეჭვისქვეშ არც ერთი ქართველი არ აყენებს რატომ უნდა დავაყენო მე ეჭვისქვეშ ის რაც ახლა ასეთი ლოგიკურად არის ჩამოსმული საქართველოს ისტორიაში ლოგიკური ისენი არ არის ეს არის ქართლის ცხოვრებიდან აღებული მე დაждდნენ საბჭოთა ისტორიკოსები და დაჭყაპნეს ისტორია საერთოდ ისტორიოგრაფია ჩვენთან მე-20 საუკუნიდან იწყება მანამდე ჩვენ ისტორიკოსები არც ყოლია ხომ თუ არ ჩაითვლება ერთ-ერთი პიროვნება მე-19 საუკუნეში რა ვიცი და კალმასობის ავტორი ბატონიშვილი და ყიფიანი და ასე შემდეგ მაგრამ ეს მაინც არ იყვნენ ისტორიკოსები თანამედროვე გაგებით ასე ქართული ისტორიოგრაფია ყალიბდება სწორედ 1918 წლის მერე შეიქმნა ძლიერი სკოლა ისტორიკოსების და დაჯდნენ ბერძენიშვილები, ჯავახიშვილები, თელის ხალხი და შექმნეს ეს ქართლის ცხოვრებაზე დაყრდნობით მოაწესრიგეს და სახელმძღვანელოს დაგვიდეს ჩვენ, რომელიც სტუდენტი თუ მოწაფე არ დაფიქრდება, ისე აიტყიპებს ამას და გელაპარაკება და ტვინს აკჭამს. იგივე ამას შემიძლია გითხრათ ბიბლიაზე. ამას რატო არ უჯერებ, კაცო? თუ ეს არის შენთვის სანდო, ეს რატო არ ძალიან რეალური სურათებია. პიროვნებები გათხრით დაადასტურა, როგორც საქართველოს ისტორია გათხრებით ბევრი რამე დაადასტურდა. ესეც დაადასტურებულია, როცა გათხრები ჩაატარა გერმანელებმა, ამერიკელებმა, ბრიტანელებმა ძირითადად მუშაობდნენ პალესტინაში, სულ ყველაფერი დაადასტურებული არის. დაადასტურებულია იერუხონის დაცემა, დაადასტურია სოდომ გომორის ისე, ყველაფერი დაადასტურებულია. მაგრამ როცა არ უნდა კაც ამის გაგება ახლა, ახირებული კაც, მაინც არა, ჩემი სიდედრე იმის არ იყოს, ხომ? ცვირი გავს, ცვილი გავს. ესე იგი გავს, ხო? არა, მაინც არა ჩემი სიდედრე. არაჩვეულურ გამოფენაში გახსოვთ ეგ მოკანდაკე? ეს ახირებული კაცის პოზიცია არის. ეს შენი ნება არის, მაგრამ თუ შენ ახირებულებას გადააგდებ და გაყვები მართლაც საერთოდ რა არის, სწორია თუ არასწორია. მე შეიძლება ყველა ტყუოდეს. ყველა პირი შეკრა, ყველა მეცნიერმა, ინგლისელმა, ფრანგმა, ყველა დროის მეცნიერებმა ამაში პირი შეკრეს. ამიტომ არის მეცნიერთა ძალიან დიდი ჯგუფი. მათ რიცხვში ფიზიკოსები, ბიოლოგები, მათემატიკოსები, რომლებიც პირდაპირ აღიარებენ ბიბლიას როგორც ღმერთის წიგნს. ავტორიტეტებსაც თუ გინდათ ჩამოგიტვირთ, თუნდაც ფიზიკოსები. ბლეს პასკალი ჯერ მარტო რა დღის. ნიუტონი რა დღის. აბა გადახედეთ ერთი ეს რას ეძახის ბიბლიაზე. რას ეძახის მაგალითად ვალტერ სკოტი. ვალტერ სკოტი, რომელიც ისტორიული რომანების ავტორი არის, გარდაცვალების საწოლზე როცა იჭვა, გარდაცვალებამდე რამოდენიმე საათით ადრე თავის მოსამსახურეს ეუნება, მომიტანეთ წიგნიო. მოსამსახურე ისა ველგებულებს და ეუნება, რომელი თქვენი მიდანო და რომელი წიგნიო და ერთადერთი წიგნი არის ამ ქვეყანაზე, ეს არის ბიბლიაო. ვალტერ სკოტმა გარდაცვალებზე თავის ტომები კი არ მოითხოვა, ბიბლია მოითხოვა. აი ესეთი მაგალითები თუ მოძებნით ბევრს თქვენ ერთმენა უფრო და უფრო იმას იზამს ეს ავტორიტეტები არიან კაცო და როდესაც აფრიკიდან ერთ-ერთი წარმომადგენელი ელჩი ესტუმრა ბრიტანეთის დედოფალს ვიქტორიას უთხრა თქვენი დიდება ბრიტანეთის დიდება რაშია თქვენი საიდუმლოებაო გავიდა ვიქტორია გამოიტანა ბიბლია და ეუბნება აი ამაშიო შევრაცხოთ ეს გიჟებათ სულ ყველა
და არაფერს აღარ იტყვიმ დიდ რეფორმატორებზე, რაც ძლიერი სამუშაოები ჩაატარეს კალვინმა, ცვინგლმა, მარტინ ლუთერმა და ორგანიზაციას გამოსტაცა ღვთიური წელი და მშობლიურ ენაზე ყველას დაუბრუნა. და დღეს ყველა ენაზე 3000 ენაზეა თითქმის უკვე დიალექტებზეც ბიბლია და ყველას თავი მეგრულ ენაზეც კი არის უკვე ბიბლია, ყველა თავის ენაზე ელაპარაკება. ესეც ტყუილი არის? ამას წიგნებ არ შეედრება სხვა. არა, არც ერთი მხატვრული ნაწარმოები ასეთი დონეზე არ ითარგმნება. აი ესეთ დონეზე ხლა არისტოტელე ყველა ცივილიზებული იმაში თარგმანია, ნათარგმნია. Ну, გამონაკლისი შეიძლება საქართველოს იყოს. ჩვენ ბევრი რამე არა გვაქვს ანტიკური იმიდან ნათარგმნი, მაგრამ რა ჩვენ არ ცვითლებით ახლა ცივილიზებული ქვეყანათ, მაგრამ ძლიერ ხუთეულში, ათეულში, აი ეს ევროპაში რო შედის, ყველა ენაზეა ნათარგმნი არისტოტელე და პლატონი და ანტიკურის. მაგრამ ბიბლიასთან შედარებით, ეს აფილერ არის. 5000-მდე ნამ სოფლიოში, 14 დამწერლობა, 14-ვე ანბანზე დაწერილი არის ბიბლია. შემთხვევითი ესა. ვინ არის ეს ამას რო ავრცელებს? მეტად ადამიანს შეუძლია არა და ამ დროს ებრძვიან ბიბლიას. ისტორია სავსეა რომ ამასთან ბრძოლით ხედნენ წიგნებს, სპობდნენ, ვოლტერი იძახდა რომ გავა დრო და ერთ საუკუნის მერე ბიბლია დავიწყებოს მიეცემოდა. ბედის ირონისთან მაგ ზუსტად ვოლტერის სახში და სტამბაზე ბიბლია დაიბეჭდა. ვოლტერი მკვდარი არავის არ ახსოვს, მაგრამ ქრისტეს სულ ყველაზე დილეტანტმა იცის რომ აღდგომა და შობა ქრისტეს უკავშირდება. ასე რომ ისტორია სხვა რამეს მეტყველებს. და ამაზე მეტი სასწაული პირადად ჩემთვის არ არსებობს. ლაპარაკობდით დღეების წარმოშობაზე და მეოთხე დღეს ეიყო თავდაპირველად გახსოვთ ალბათ სინათლე შეიქმნა და არამზე. აი უკვე პირველ ფურცლებზე გახსოვთ, იყოს ნათელი, სინათლე იყო პირველად და არამზე. და მე ამას თანდათანობით რომ გადავდივართ ამ ზე როგორც სინათლის წყარო, თუ სინათლე არ არის, მზეს არაფერი დანიშნულება გარდა იმისა ფანარი რო სიბნელეში ჩართოთ თქვენ. რას განათებს სინათლე იქნება? ერთ ადგილზე იქნება განათებული. იმის უკან ის სიბნელია. როგორც მთვარეზე დაჯდებით და თქვენს სიბნელეში ხართ, თუ მზე არ დაარტყავს მაგას. და სინათლე რა არის? აქ უკვე უნდა დავიხმაროთ ჩვენ ფიზიკური კანონებიც, ეს კანონები ხო ღმერთმა დადო კაცო ყველგან და კანონების აღმოჩენა არის მეცნიერება და არა კანონების შექმნა. აღმოჩენა ნიშნავს დამალული რაც იყო მეცნიერმა იმას მიაგნო და აი რომ მიაგნე ის ხო შენ ხო არ შექმენი. შექმნილი იყო და მანამდე ჩემთვის დამალული იყო. აბრაამისთვის იყო დამალული რაღაც იმების, მაგრამ დღევანდელი საუკუნეში კაც გაუხსნა ეგა და ნახე, კარგ სამსახურში ბევრი არ ჩაიყენა არც ფიზიკური აღმოჩენები. და აპირიქეთ ხაფანგში გავყავით თავი ჩვენ მსოფლიოს პლანეტის წარმომადგენლებ. ხაფაქში ვართ რა, ამდენი ატომური არაღები, წყალბადი და შიშები არის, ვინმე სულელმა არ დააჭიროს ხელი და არ ამოატრიოს ყველაფერი. თუმცა ხა ქრისტიანებს უკვე ამის შიშიც აღარ აქვთ, რამე თუ იციან რომ დედამიწა განწირულია. დაიწובה ეს და ახალი ცა და ახალი დედამიწა გველოდება წინ. ასე რომ ჩვენ ამ წმენით ვარ და იმიტომ ვსწავლობთ სიცოცხლის წიგს, თუ ვსწავლობთ საქართველოს ისტორიას, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენი სიამაყით ვიყოთ რაც ვა და როგორა ვართ, არანაკლებად ამაყი უნდა ვიყოთ ბიბლიის ცოდნისა გამო. ჩვენ გვიამაყება რომ ჩვენ ყავს პატრონი სამყაროს. ბეწვიც კი არ ჩამოვარდება მისი ნების გარეშე. საქართველოს ისტორიით ამაყობს ქართველი და რატო არ ამაყო ბიბლიის ცოდნით? აუცილებლად თუ სატრაბახოა კაცმა უნდა იტრაბახოს იმით რომ ბიბლია იცის და ღმერთს იცნობს. ეგეც იერემიასთან წერია. აი ეს პირველი ნაწილი, ესე იგი შესაქმის პირველი ნაწილი, კიდევ ვიმეორებ, ორი ნაწილად არის. პირველი 11 თავი, ვიმეორებ, არ უნდა დაივიწყოთ რა. მონახავ, უნდა იცოდეთ ასე აი პროექტი. ქრონოლოგიაც გითხარით, მოიცავს 2000 წელს. ოთხი დიდი მოვლენა: სამყაროს შექმნა, დაცემა, წარღვნა, ბაბილონის გოდოლი. ცალცალკე შეიძლება ქრონოლოგია, როგორც გითხარით, ქრონოლოგია დარღვეულია პირველი ორი თავი, მე-11. არ დაგაბნიოთ ამანაც. ხშირ-ხშირად როცა გადაიკითხათ ამათ, ისეთი შენეული გახდება მეტი რო არ შეიძლება. მე მართებული პარალელი მოგიტანეთ საქართველოს ისტორიიდან. ისე ჩაიდებს ვიღაცა გუშინდელი ბავშვი, ისე დაგელაპარაკება ისტორიაზე დაჯერების წმენით, ერთ ეჭვს არ შეიტანს. აა, როდის გამოიკული ეს? ენდობა ვიღაც ისტორიკოსებს და ადამიანს ენდობი და ღმერთს არ ენდობი კაცო, არ ენდობი უდიდეს მეცნიერებს, რომლებმაც ჩვენზე ადრე იმუშავა, შენამდე მოიტანა. ხო, რა ვიცი, კორიფეები თუ ავგუსტინიდან მოყოლებული, აგერ ვიდრე მე-20 საუკუნის თეოლოგი მარტის ჩათვლი და რა ვიცი, არმია არის ამისი და ხო ხედავთ სპეციალური ანთროპოლოგმა გაიკვლია ერთა წარმოშობა ბიბლიაზე დაყრდნობით და მე უფრო მეტ ეჭვს გამოვთქვამ საქართველოს ისტორიის ჭეშმარიტებაზე. მე არ ვიცი ეს რა, ვინ დაჭხაპნა. ერთი ვიცი რომ საქართველოს ისტორია არ არსებობს, არის ქართლის ცხოვრება, სადაც არის ბაგრატიონების საგვარეულო. ხალხი მან დაფიგურირებს. თითქოს ამოშლილი არის ქართლის ცხოვრიდან ხალხი ამოშალეს და ეს ბაგრატიონთან საცოცხლო წიგნი არის. ამას ენდობით ხალხო? აქ კიდე რიგითი მეჯოგეების ისტორია. რიგითი გაუნათლებელი ხალხის, აი ნახეთ დიდებული გვარის წარმოშობისა კი არ არის ძირითადად. ნახე, ერთი მეჯოგე იმის შტო
მონების ისრაელიერი მონათარი ეგვიპტეში მაგის ისტორია ეს ჩემთვის უფრო ახლობელი არის ვიდრე რაღაცა მეფეების ისტორია და პარალელზე უკვე ყველა ადამიანებთან შეხვედრა არის აქა ყოვლის მომცველი არის ეს მე ერთი ერს როგორ ეფერება ისრაელი ერს და დანარჩენ ისა გამოემშვიდობა დანარჩენ წარმართებია რამე თუ ამას უფრთხილდება მიუხედავად ამისა ეს ერი ყველაფერს აკეთებს რომ ღმერთს დაშორდეს ყველაფერს ჩალიჩობს სატანა რომ არ მოვიდეს დაპირებული გამომსყიდველი მაგრამ ამერიდან გამოდის ესო და დამთავრდა ამით სულ ყველაფერი გენეალოგიაც მოცემულია მათესთან ლუკასთან და ჩვენ უკვე ხსნელი სამყაროში შემოვიდა და ღმერთთან დაბრუნება მოგთხოვა მოჩა აღადგინა ყველაფერი და გრძელდება ცხოვრება ვიდრე იქამდე სანამ დედამიწა არ დაიწება სულ გამარტივდა ყველაფერი და ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობას იწყებს ადამიანი ვინც გაიცნობს ამას ყველა ენაზე ეს წიგნი დევს ღმერთი ყველას ელაპარაკება თავის ენაზე უკვე ყველას, აი ევანგელია არის ყველა ენაზე. აი ყველაზე პატარა ენა ერი ქართული, ქართული ენაზეც არის. არის ძველ ქართულად, ახალ ქართულად, არის კორეულად, იაპონურად, რა ვიცი. რა ენა არის, რომ ამ ენაზე ღმერთი არ ელაპარაკებოდეს. ეგრე რას ახარებს? იესო ქრისტემ გამოისყიდა ცოდვა. ეს მე მგონი ყველაზე სასხარულო ამბავია და აი ეს გვერდზე გადადოს კაცმა. ბიბლია არ არის წმენა უსაფუძვლოდ. სწორედ ამას ვეცნობით, რომ ჩვენ წმენას საფუძველი გააჩნია. და ეგ არის სწორედ ღმერთის გაცნობის წიგნი. ჩვენ ვეცნობთ ღმერთს, რომელიც მეორე განსხეულდება ახალ აღთქმაში შემოდის იესო ქრისტე როქვია. მთელი ბიბლია ეგ არის. და მეტი რა გაგინდა საფუძველი? აღარ იესო ქრისტეს პიროვნება. ჯერ ამისი არსო. დავით აღმაშენებელი ჯერა. ხო ჯერა. ხო წამს რომ დავით აღმაშენებელი იყო ძეგლიც გიდგათ საქართველოში. ნათალია ეხლა სხვა ადგილზე გადააგდეს. სილომე დააბრუნონ უკან. ხო ჯერა თამარ მეფის. დასვირა ეჭვისხეს ეგეც. მე მაგათ არამჯერა რომ თამარ მეფე იყო. აი მე შემეძლია ლოგიკურად დავამტკიცოთ გარიყო. საფლავი ვერ იპოვეს. დავით აღმაშენებელი არის რაღაცა იქ დასაფლავებულია, მაგრამ თამარ მეფე სად არის? არ მაქვს საფუძველი, რა ვიცი, იქნებ მოგონილი არის, შეთხზული არის პიროვნება. რა წყაროები? აი ვერ დამემტკიცებთ იმას, რომ თამარ მეფე იყო. ვინმე ნახა თამარ მეფე? ვინმე ნახა და ყვება? ერთ-ერთი წყარო არის ქართლის ცხოვრებიდან რაღაცები, ხო? ასეთი წყარო არის ბიბლია. თუ თამარ მეფის პიროვნებას დაახლებული პიროვნებამ ჩაწერა ეს, მისი მეფობის დრო და ჟამი, ქრისტესთან დაახლებული პიროვნებამ არ ჩაწერა ისა. თან ოთხმა მათე მარკოზმა ლუკამ და იოანემ აი ეს რატო ჯერ არავის თუ თამარ მეფეს გჯერათ იმის რომ დიდარი იყო ჭკვიანი იყო ესეთი იყო ყველა მომები მოიგო სიტყვაზე ვიძახით ესე რამე ეს თვითმხილველების გამო არის ხო აი თვითმხილველი გვეუბნება იესომ რა გააკეთა მკვდარი გააცოცხლა ეს რატო არის დაუჯერებელი ამიტომ თანაბრად იყო თანაბარ პოზიციაში შენ თუ გჯერა ამისი გამიგე კეთილ და პატიოსანი არ გეუნები გარა ასევე გეუნები ეს მე ამისიც მჯერა ხო მე მჯერა რომ ისტორიული პიროვნება აブラამი არანაკლებად ვიდრე თამარ მეფე ძალიან კონკრეტული ისტორიული პიროვნება თუ დავამტკიცებ თამარ მეფის მეფობას არაფერი შემემატებოდა თუ არ ყოფთ არც ამათი არაფერი არ მემატება იმიტომ რომ ეს არ უკავშირდება რელიგიას და თქვათ სამყაროს შექმნას ხომ გასაგებია ბიბლიაშიდაც მა იმიტომ ვარყვებთ ამას ჯერ უნდა დავამტკიცოთ ეს ისტორიულად თუ იყო ეს პიროვნება და როცა ვიძახით რომ აブラამი ისტორიული პიროვნება და არ უარყოფენ ამას ეხლა ის აფერხებთ რომ ეს კავშირში თუ არის ღმერთთან ნუ თამარ მეფეს ისტორიული პიროვნება მისაღები არის მაგრამ იქ არ წერია რომ თამარ მეფეს ღმერთი ელაპარაკებოდა რომ ალბათ ეს იყოს მოცემული ქართველი აი აქ გაემიჯნებოდა თამარ მეფეს და აღარ მიიღებდა ხო ეგ არის შრალად ისტორიული სოციალური რაღაცა ამბები და ბიბლიაში შეფერხებას რა იწვევს, იცი? სწორედ აი აქ ისტორიულ გმირებს, როგორიც არის აブラამი და ამას არ უარყოფენ, რომ აブラამი არის და თუნდაც იესო ისტორიულად და არის, უარყოფენ იმას, რომ ეს ღმერთი იყო და ან რომელიმე გმირი ღმერთს ელაპარაკებოდა. ეს არის უკვე სიმბოლო, ალეგორია. აქ იწყება უკვე განსხვავებები და მე კი აი როგორც ისტორიულ პიროვნებას მე ვაღიარებ იესო ქრისტესას, ამდენად მე ვაღიარებ მის მორალურ გამართულობას, სიწმინდეს, სისუფთავეს და სიმართლეს და რატომ მომატყუებს იესო რომ ღმერთი ვარო? აი რატომ უნდა მომატყუოს? თამარ მეფეს არ უთქვია ღმერთი ვარო. და პრობლემა არ არის, თამარ მეფე არ არის კავშირში ღმერთთან, სასწაულებთან. არ არის თვითმხილველი ღმერთთან უთხარ გამოდი მანდედან ეს გააკეთე. ომებში ღმერთი მას არ მიუძღოდა, გასაგებია. მაგრამ როცა იესოზია ლაპარაკი და ჩვენ ვიღებთ იესოს როგორც მორალურ პიროვნებას, ნეობრივს, მასწავლებელს, მოძღვარს, აქ ხო ყველა შეთანხმებული იყო, კაი ტიპი იყო. ყველა იტყვის რომ ეს კარგი ადამიანი იყო. არამედ აკმობს ამას. შეათი გამონაკლისის გარდა, იმიტომ რომ აი აქ ეხლა თუ ეს მორალური პიროვნება არის, მორალემის მორალია და ზნეობა და სამართალი რომ მორალური ადამიანი არ უნდა იტყვებოდეს. აი ეს კაცი თუ იტყუება ამ სფეროში და სიმბოლოებით მელაპარაკება, მოკლედ რა მინდა იცი თქვა? იესო ქრისტე ღმერთი იყო თუ არ იყო? თვითონაც ხო იცახის ამას? მე
კარგი, თვითმხილველმა შეიძლება ზედმეტად ეპითეტებით შეამკო და ღმერთი უწოდა პოეტური იმით, რომ ყოვლის შემძლე, ესე იგი პოეტურად, როგორც აი შექებული არის ლიტერატურული გმირები, თქვათ რუსთაველის მიერ. ხო, იმდენად შექებული, რომ ბროლის კბილები და მარგალიტები და ასე არის მათესთან, მარკოსთან, ლუკასთან, რომ დაატვირთვეს იესო ისეთი თვისებებით, რომელიც მას არ გააჩნდა? რომ არა ჩანს ეგა? მერე თავად იესო რა ეგრა მეტაფორებით გველაპარაკე, გადატანითი მნიშვნელობით გვევნება იმეს ლაზარეს აღდგომაზე? რა ეს ყველაზე ცრუ კაცი ყოფილა მსოფლიოში და არ მინდა ცრუ კაცის რელიგიურის დავაარსოთ მით უმეტეს. ამიტომ მეგობრებო, ან უნდა მივიღოთ იესო ქრისტე როგორც ღმერთი, ან უნდა უარყოთ. ადამიანად არ უნდა დავტოვოთ. გამიგეთ? ძალიან ბევრმა უყურეთ, არჩევანი რო ქონდა მიიღო თუ არა, არ მიიღო ის არც ადამიანად. მერე გამოასწორეს და როგორც ადამიანი დააბრუნეს და პრობლემაც აქ გაუჩნდათ მათ. თუ აბრუნებ ამას ადამიანთ, ახლა უნდა ვთქვათ, როგორი ადამიანია ეგ? ან ცუდი, ან კარგი, ან მატყუარა, ან მართალი. ხო, თუ მეტყვი რომ მართალია, მართალიც შეიძლება იტყვებოდეს. მეტყვის არა. აი არ იტყვება, უბრალოდ მეტაფორებით ველაპარაკება და წავიდა ასე ბიბლიის სიმბოლიზაცია, ალეგორიზაცია. აი ნახე რომ ეშმაკი როგორ მუშაობს. ამიტომ მე დავანებებ სხვებს თავს. რწმენა უნდა დააფუძნო არა აბსტრაქტულ რელიგიაზე. ხო, თქვათ, ესეთი აბსტრაქტული რელიგიები და რაც ხასიათდება ძველი წარმოდგენებით ეგვიპტეში, ძველ საქართველოში და საერთოდ ხალხს. აქ მე რა თქმა უნდა მეც თქვენ მხარეზე დავდგები, რომ ამათი რწმენა დაფუძნებული არის რაღაცა ფანტაზიებზე, მაგრამ ქრისტიანობაში რწმენის საფუძველი არის იესო ქრისტე. პიროვნება, რომელიც არასოდეს მსგავსად რელიგიურ სხვა წარმოდგენებში მსგავსი რამე არ ყოფილა. ეს მოვიდა. არ შეიძლება მანამდე ინდუეთში შემოსულიყო, თქვა ღმერთი, იმათაც ხო აქვთ ინდუისში ცით უამრავი ღმერთები, ავატარები მოდიან და რაღაც ამდაგვარი. როგორ შეიძლება ესე იგი? რო ღმერთი ხან ინდუეთში შევიდა, განსხეულდა, ხან კიდე იქით მუსულმანებს ესტუმრა? არა, არა. ერთხელ იყო კაცობრიობის ისტორიაში ეს მოვლენა. მხოლოდ ერთხელ. ერთ კონკრეტულ ისტორიულ გარემოში და ერთ ერში. ეგ არის საყოველთაო წიგნი მსოფლიოში და ეგ ამბავი ყველას ემცნო. ემცნო, რომ სამყაროს ესტუმრა, სამყაროს შემოქმედი ადამიანის ფორმით. არნახული რა მოხდა. და პრობლემაც აქ არის, აი შეპრკოლებს ლოდათ, იმიტომ იქცა ბევრს. როდესაც კიდევ მეორე და რწმენა რაზე დავაფუძნოთ, ქრისტიანული ლიტერატურა, რომელიც ბიბლია მოიცავს, ეფუძნება პიროვნების რწმენას. ეს არის იესო ქრისტეს პიროვნება. აი ეს არის ჩემი რწმენა. მე ვიცი რომ ეგ იყო. მე ვიცი რომ ღმერთი იყო. ღმერთი თუ იყო ეხლა ძველი აღთქმა მეტყვის ვიღაცა. აი იესო ქრისტე სარგებლობს ძველი აღთქმით. ესე იგი ეგ სწორია. მოსეს იხსენიებს, ისაიას ესესხება, ფსალუნებს ესესხება, იონადან ციტატები მოყავს, როგორც იონა იყო. ამისთვის ავტორიტეტი არის. აი ეს ძველი აღთქმაც. ესე იგი ეს იმის ღმერთიც არის. ესე იგი თავად ხო იძახის ღმერთი ვარო? და მეორე წარმოიდგინეთ ახლა როგორ მიგვითითებს ჩვენ ეს ძველი აღთქმის ციგნებზე. ასე შეკრა იესომ, აი ეს ციგნი რომ ეს ერთიანია და ამას ვწავლობთ სწორედ. ფაქტიურად იქ რაც ფენომენშია მოცემული იესო, მეორე განსხეულებული ახალ აღთქმაში, ამიტომ იძახი ჩვენი რწმენა ეფუძნება პიროვნებას. ეს პიროვნება არის იესო ქრისტე, რომელიც არის განსხეულებული ღმერთკაცი, ღმერთი და კაცი. ღმერთი რო არის? თავად გითხრა მან მე გააკრეს ჯვარზე, იმიტომ რომ ღმერთად დასახა თავიო. თუ კაცი ღმერთად თავსი სახავს და ღმერთი არ არის, გიჟი ყოფილა ის ხო? შეიძლება სიგიჟის გულისთვის ჯვარზე გაეკრა. ამიტომ იესო იტყვებოდა, ან იტყვებოდა, რომ იძახდა ღმერთი ვარო? ან კიდე არა, სხვა ალტერნატივა არ არის. მეტი საბუთი რა არის? ამიტომ მე პირადად მე რომ მეტყვი რას ეყრდნობა ჩემი რწმენა, ჩემი რწმენა არის არ ეყრდნობა ჩემ ახირება, ჩემი რწმენა ეყრდნობა ვითარცა ღმერთზე ორიენტირებული რწმენა, პიროვნება იესო ქრისტეს, რომელიც ნარატიული წყაროთი ძირითადი ბიბლიათი მოვიდა ჩემამდე. ამიტომ ეს ჩემი რწმენა არის პირდაპირ რწმენა არა რაღაც ისტორიული გმირისა, არამედ რწმენა ღმერთისა. ღმერთისა, რომელსაც შეუძლია ყველაფერი. შემცვალოს მე და ადგილი მემიჩინოს. თამარ მეფის რწმენა მე არაფერს არ მომცემს. და სწორია რა, თამარ მეფეს ვიწამებ თუ არ ვიწამებ, ეს არის სისულელე. არაფერს არ შეცვლის ერთ ჩემ იმაში. დიდი ისტორიკოსი თუ ვარ, გაამდიდრო სისულელეებით ჩემი ისტორიული, თქვათ ისენი, არეალები, მეტი არაფერი. არაფერს პრაქტიკულად მე არ მომცემს.
დიდი დიდი დისერტაცია მომცა, მაგრამ ეგ როარ ყოფილიყო დისერტაციას არ დავწერდი სიტყვაზე, ხო ისტორიკოსი. აი აკ, აკ სხვანაირად დგას საკითხი. აკ ღმერთის რწმენა ეს აუცილებელი საჭიროებაა ჩემთვის, იმიტომ რომ უნდა გავიგო ეს ღმერთი თუ არ არის მაშინ მე სულ დაბნეული ვარ, ჩემი რწმენაც ფანატიკური არის, ჩემი რწმენაც არის წმინდა ანთროპორ რწმენა, რომელიც არის ორიენტირებული იესოზე როგორც ადამიანზე. და არაფრის მომცემი არ არის ასეთი რწმენა, როგორც არაფრის მომცემი არ არის პლატონის რწმენა. რწმენა მაქვს პლატონის არსებობისა, მისი ნაწარმოებისა, მაგრამ მე პირად არაფერს არ მაძლევს. ისევე როგორც თქვენ, და არც არავის. ფილმ მეტი არ მიეცემა მის ანთროპოლოგიას, მის ფიზიოლოგიას, მის რაღაცებს, ენტროპიას ვერ შეაჩერებს, კვდომას ვერ შეაჩერებს. იესო ქრისტეს წმენა მე იმიტომ მინდა, რომ ჩემი ამჟამინდელი ყოფიერება არის ჩემთვის არასაკმარისი. მე ვატყობ ყოველდღიურად, რომ მე ბერდები და ვკვდები. და არ მინდა, რომ მე ვთქვათ, ასეთი ვითარებაში დავასრულო სიცოცხლე, უაზრობაში, რისთვის მოვედი, სად მივდივარ და სიცოცხლე ეს არის, რომ ჭნები, ჭნები, შტერდები? აი, ღმერთი მეუბნება. არა. შენ არ ყვდები. აი რატომ მინდა მე? რა ის მიკერძოებული რწმენა არის? ამიტომ უნდა გამსაზღვროთ, დავიწყოთ. იესო ან უნდა მივიღოთ როგორც ღმერთი, ან უნდა დავსახოთ როგორც რელიგიის რეფორმატორი. მე პირადად მე როგორც რელიგიის რეფორმატორად ეგ არაფრის მომცემი არ არის ჩემთვის. რელიგიის რეფორმატორები საფსია მსოფლიო. არა, იესო ქრისტე ჩემთვის არის ღმერთი. მხსნელი ჩემი. მხსნელი ნიშნავს მონობიდან, რომელიც ცოდვა იყო, მან დედან გამომიხსნა მე მან. ცოდვიდან, რომელიც მე მაშორებდა ღმერთს და ამით გზამეკეტებოდა მარადისობაში ღმერთთან მისასვლელი და მარადიული ტანჯვა იყო ჩემთვის გამოწერილი. ამიტომ იესო ქრისტეს შემოსვლით ჩემ ცხოვრებაში, რომელიც დაფუძნებულია ისტორიულ ნარატიულ წყაროებზე და თავად იესო ამოწმებს ამას, ჩემთვის იმდენად სარწმუნოა, რომ მე უნდა მეშველოს. ესე იგი, მე მინდა ხსნა და შველა. ამაზე მეტი საფუძველი არსებობს. გამოკვლეულია, შესწავლილია ჩვენ ზეადრე თვითმხილებმა დაგვიწერეს და ღმერთს მადლობა მოგვიტანეს. და ეხლა ახირებული ადამიანი ქექვას იწყებს. მე არ ვარ ახირებულ ადამიანთა კატეგორიაში. მე ვიღებ ამას. და ბოლოს გაგვსანჯოს ღმერთმა. მალე გაივლის ეს ჩვენი ცხოვრება. 950 წელი გავიდა უცებ ერთი პიროვნებისთვის, მეორესთვის 240, მესამესთვის 8. რა ჩვენ ზეადრე რა ხალხი ცხოვრობდა 969 წელი ცოცხლა მათუსალამ. ე ჩვენი 60 წელი და 60 ისე გაირიხინებს როგორც გაგიხარია. ე დაახამხმე თვალებს აღარ ახარ. აი, შეხვდებით მერე. მაინტერესებს მე როგორ იქნებით? არ ფიქრობთ ამაზე? აღარ ვიქნებით? გავქრებით? თუ იმა ხეთ მოვალთ. წვიმით უნდა თუ ხეთ მოვალთ, არაფერი არ გვემახსოვრება. თუ ძაღლათ მოვალთ, ვაიმას თუ საქართველოში ვიღაცა კარეტინმა გვიყიდა და იქ არც გვაყეფებენ, არც საჭმელს გვაჭმევენ, ხომ? არც ძაღლათ მისვლა, მისვლა მინდა მე და არც მუხათ. მე არ მაწყობს ინკარნაციები და მარტო აბსტრაქტულა სულად ყოფნა. აი, გამოვიდა სხეულიდან სული და არც თავისთვის. არ მე ეგრე არ მინდა. მე მინდა ამაღლებული ცნობიერებას ვეზიარო. უფრო მეტი მინდა ვიცოდე ვიდრე ახლა ვიცი. და მე მის რწმენა მაქვს რომ აი იქით ისეთ ენაზე ვილაპარაკებთ რომ ასეთი შეზღუდული ლექსიკონი არ მექნება ახლა რომ აქ. მიუხედავად ამისა რა ენასაც ვწავლობ მაქსიმალურად შევისიცხოხრცე ენა. მაგრამ მაინც ვიცი რომ შეზღუდული ეს ენა. მე ბევრ რამეს ამენად ვერ გამოხატავ. ნუ სალაპარაკო ენა იგულისხმება თუნდაც დაამატე სხვა უცხო ენა როგორც ზოგადი ფენომენი. შეზღუდულია. აი იქ ეს აღარ იქნება. ეს ებაქ რწმენა და ხლა თუ მიიღებ იმას რომ ეს ფანტაზია, კი დაგეთანხმები, კი ფანტაზია. აი თუ ამადგენებს მე ფანტაზია. მო შექმენი შენი თეორია და იმითი ცხოვრე. დამიმტკიცე რომ შენი თეორიით კარგად ცხოვრობ. აი რომელიმე და აი ათეისტმა დამიმტკიცოს რომ თავის თეორიით ის ბედნიერია. არა, უბედურია ისეც და გააუთავებლად გვეჭიჭინებიან ათეისტები. ესე არა, შედალოცულო რა, ას მეჭიჭინები, მე შენ გეჭიჭინები. როგორც გინდა ისე ცხოვრე, კისერი კიტეხია. გინდა ვიწმუნე, გინდა ნორწმუნე. რა რამ გაგაღიზიანა? რა ცოფებს აყრის ათეისტი, დაგვესხმება თავზე, როგორ არის ცი? აი, როგორ არიან, იცი? აიფოფრებიან რა. ან კიდე, არა მარტო ათეისტები, თეისტები, აბსტრაქტული თეისტებიც დაგესხმებიან თავზე და ბიბლიაში ესეი არა. განსაკუთრებით ბიბლიას ეტაკებიან, ბიბლიაში ესე ნუკითხულობ, ესეი არა. და ყველაფერს ცდილობენ, ხო, ბიბლიაში არავიღოთ ქრისტე როგორც პიროვნება, არავიღოთ აღდგომა, არავიღოთ სამყაროს ალეგორიები, წიგნები დავიტოვოთ. ბიბლია რა ის? თამარ მეფის წიგნი არის? ეადი მინდა ალეგორიებით ბიბლიის კითხვა არ გამაგიჟოთ. რისი მომცემია? ამიტომ მე მეგობრებო, ბიბლიაში არის პიროვნების დამადასტურებელი დოკუმენტი ეს. ეს პიროვნება არის სამყაროს შემოქმედი ღმერთი. იესო, როქვია მხსნელი, მირონცხებული. ქართულ ენაზე. აი ეს არის მისი წიგნი. ეგ არის მისი პასპორტი. ეს არის მისი თანდათანობითი გამოცხადება და მისი ერგული ცოდვა დაცემული ადამიანების ისტორიას რო ვკითხულობთ. და ჩვენ
გავყვებით ადამიანებს და ღმერთი გავიწყდება. ხო აღიარა კაცობრიობა რომ იესო ქრისტე ისტორიულ პიროვნება იყო. თითქმის უყველამ უკვე. ამაზე აღარ დავობენ. მაგრამ როგორ უჭირს ძალიან ბევრს მიიღოს ეს რომ ვითარცა ღმერთი. და თუ ღმერთს არ მიიღებს ეგ აი ეს უფრო ადვილი ეხლა უფრო გავაკრიტიკოთივი. ეხლა თუ ამას მიტოვებ ადამიანად, ამისგან რა ვისწავლო? ტყუილები? ეს იცახის ღმერთი ვარო და არ დაუჯერო? სასაულებს ახდენ და წყალზე დადიოდა. ფოკუსინიკობდა ჯამბაზი იყო? კურნავდა ყველას. ხო, ხალხი ხვდებოდა ტაშით. და აპურა უამრავი ხალხი. ეს რა, ყველაფერი ტყუილებია? მართას და მარიამს გაუცოცხლა ძმა, საყვარელი. ქრივ ქალს ერთადერთი შვილი გაუცოცხლა, რომელიც უკვე გზაზე მიუსწრო მან. რა ვქნათ ეს რა როგორ გამოაცხადოთ? ასეთი კაი ადამიანი იტყუებოდა? ასე რომ ერთი იყო. აი საფუძველი ჩემი რწმენის. ჩემი რწმენის საფუძველი არის თავად პიროვნება იესო ქრისტე. მეტი დოკუმენტები მე აღარა მაქვს. აღარც მჭიდება არაფერი. კვლევა ძიება. ანუ ეს კაცი, ღმერთად მოძებული კაცი, რომელიც იძახის რომ ღმერთი ვარ, ამას ვკითხულობ მე პირველ ფურცლებს. აი ეს ღმერთი იძახის მე შევქმენი სამყარო არაფლისგან. მე შევქმენი სამყარო 6 დღეში, 24 საათიანში. მე შევქმენი სამყარო, მე მოვახდინე წარღვნა. მე მოვახდინე ბაბილონის გოდოლი. არ დაუჯერო? თუ უჯერებ ახალი აღთქმის ღმერთს, ეს იგივე ღმერთი არ არის, ვინც სამყარო შექმნა? თუ ძველ და ახალი სხვადასხვა არის. ასე რომ მე იესო ქრისტეთი შევდივარ იქ. და თუ ავაღიერებთ ამას რომ თუნდაც ეს კაცი მორალური კაცი არის და ყველაფერის აქედან უნდა სწავლობდეთ, ამან მიგვითითა ძველ აღთქმაზე, ამან მიგვითითა სატანას რო ცდუნებისა გამო რო გაიყვანა და მიდის ეს გამოცდასავით გახსოთ ალბათ რა დიდებული ფრაზები მოყავს ძველი აღთქმიდან, როცა ქვებს პურებად სთავაზობს აქციოს სატანამ. ამიტომ ის რითი უპასუხებს ამას? მე რამდენს იმოწმებს ძველი აღთქმიდან? აღდგომაზეც იმოწმებს, რომ აღდგომა არის. ასამბლეს მოსე იტყვებოდა? ესე იგი, თუ ეს კაცი იტყვება, მე თვითონ ეს რა თქმა უნდა მატყუარა კაცის რელიგიური რეფორმატორება. რელიგიური რეფორმატორო დავტოვოთ ეს. მატყუარა ეს კაცი და რაღერი ჩვენ მე ვიქნები ახალი რელიგიის ფუძემდებელი. რაღა ის? არა მეგობრებო, იესო ქრისტე რო დატოვეს როგორც რელიგიის რეფორმატორი, ამან მისცა ბიძგი სოფლიოში ძალიან ბევრს გაჩენილიყო ცრუ რეფორმატორები. ვისაც ღმერთის სჯერა იესო ქრისტეს, ის ახალ რელიგიას არ ქმნის, არც სექტას და არც ორგანიზაციას. აი ასეთი ვარ მე და ჩემნაირები. მე არანაირად არ შევქონი არანაირ ორგანიზაციას თავისი ბიუროკრატიული რელიგიური აპარატით, ხელფასების დანიშვნით და მოტყუებით. იმიტომ რომ მე ვიცი რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. დაგესხმებიან თავზე და არა, ნუ ეს კიდობანი ესე კი არისო, ისე იყო. აი ქუქვიდან შევიდა ქვაზე იდო. რა აღიზიანებთ? აღიზიანებთ ის რომ არ უნდა აღიარონ მარტივი მიზეზით რომ ბიბლია არის იესო ქრისტეს პასპორტი. იწამებ ამას და უკვე იწყება შენი აღორძინება. შენი გაცოცხლება აღდგომა ღმერთთან და ურთიერთობ მასთან, როგორც აქ, მერე მარადისობაში, უფრო მაღალ ხარისხში. მეტი საბუთი მე არ მაქვს. ერთადერთი ეს არის, იესო არის ღმერთი. და ამ ღმერთის სიტყვებს უნდა მივაქციოთ ყურადღებას და ვისწავლოთ. ამიტომ ვიწამე რა იესო ღმერთია, ამიტომ ვისწავლე ბიბლია. ყველა მისი სიტყვა მაინტერესებს, მისი ურთიერთობა ადამთან, ევასთან, კაენთან, აბრაამთან, კაცობრიობასთან, აი ამიტომ ვსწავლობ მას. მე რომ როგორც ადამიანი მიმეღო იესო ქრისტე, მე ბიბლიას არ წავიკითხავთ. აი იმიტომ ვკითხულობ ამას. ეს არის მუდმივი საკითხავის ამაგიდო ციგნი, იმიტომ რომ ღმერთმა ვაცნობს აქა ისტორიას, ცოდვად დაცემული ადამიანისას, თავის სიყვარულს, თავის სიკეთეს, თავის მრისხანებას, რა დროს მრისხანებს, რა სისულელეები ხდება, ადღეში არის ადამიანები, ისევ აუჟანყდებიან, ისევ ღმერთს გადაუდგებიან და დღესაც აი ყველა გაერთიანებულია. ხლა ენა აღარ აერთიანებს სოფლიოს, თორე ის ეკონომიკით გაერთიანდნენ, გლობალიზაცია და რამ გაერთიანა ხალხს? ათეიზმმა. და აგერა ბაბილონის გოდოლი სწორედ რო გაერთიანდა და დაემხო. ასე ეს ცივილიზაციები, რა ევროპა რო გაერთიანდება, ეს ხვალ ზეგ მალე ეს დაინგრევეს ევროპა. ჰა, ნახავთ თუ არ დაიშლება. აკოცწებული არის ყველაფერი, ეს არა გაერთიანდა ევროპა, არა ღმერთის გასადიდებლად, არა ქრისტიანობის გასავრცელებლად, არამედ ჰომოსექსუალიზმის სადიდებლად და ეგ გაერთიანება იქნება დიდხანს? მე არ ამჯერა. აი 5-6 წელიწადში ეს თანდათან დაიშლებიან. ამას ღმერთი გააკეთებს, იმიტომ რომ ეს ამათი გაერთიანება არ არის ღმერთის განსადიდებლად. ხო, ანტიქრისტეს წინასახე იყო ჯერ კიდე ბიბლიაში ნიმროდი. პირველი ეგ იყო.
არო შექმნა ესე და იმპერია და დაიწყო აშენება და გაერნია და ეტაკა ხალხი შენება დაიწყეს ზიკურატის რამეს და აბა მსხვერპლშეწირვები ადამიანების ბავშვების და განდიდება მზის მთვარის და აი როგორ თელიეშხით ხო ხო მზის განდიდება რადო დაიწყეს რომ აი წარმომაც ალბათ იცოდან ისტორია შეაშინა და მზე არის თქვენი ისა და რა მოკლედ ძალიან ისეთ ის არის ისტორიულად დადასტურებული ეს თაყვანისცემები ეგრო იცოდეთ და ბიბლიაშიც სწორედ ეს არის ერთ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით ცოცხალი ღმერთის თაყვანისცემა როგორია და უდიდესი უმრავლესობა თაყვანისცემს თავიანთ ღმერთებს ეს არის ჭიდელი ცრუ რწმენასა და ჭეშმარიტ რწმენას შორის ჭეშმარიტ რწმენის ხაზი არის აბრაამის ხაზი ეხლა რომ მე-12-ის თავიდან გავა ვიდრე ქრისტემდე არა ჭეშმარიტი პარალელზე თანამოვლენებში რო ვკითხულობთ ამიტომ გაწია ღმერთმა ის ჩამონათვალში პირველ რიგს როიწებს დაწუნებული მას ქამის იაფეტის და ბოლოს სემის თავმავლობას და ამახვილებს ყურადღებას და უკვე შევდივართ უკვე და პირველ აი ევერიდან როიწება უკვე იქ თარაში იმის мама ესე იგი მე აბრაამი ვეცნობით ამათ ოჯახის დაწვრილებით და გამოდიან და უკვე ქარანში გარდაცვლილ და აქ უკვე შეჩერდნენ ესენი და კარხანს ღმერთი აღარ ეცხადება არავის და მე აქედან იწყება აბრაამის გამოცხადება მეორე შუჯერ ეცხადება აბრაამს ამ მანძილზე ჩვენ ნახავთ და სხვებშეწირვებსაც როგორ აკეთებს ნახეთ ეს არის წიგნი ცოცხალ ღმერთსა ცოცხალ რწმენასა და მკვდარ რწმენას შორის და იმარჯვებს ცოცხალი რწმენა ამიტომ კითხულობ ჩვენ ამას აბა